ჩემ გამომწერებს ადამიანებს, რომლებიც საერთოდ პირველად უყურებენ ამ ვიდეო ჩართვას. დღეს მინდა ვისაუბრო საქართველოში არაქართულ ძალებთან მიმართებაში, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნის ინტერესებში ახდენენ სიცრუით, სიხალბით, ქართული სენტიმენტების გაჭირვების გამოყენებით ხელისუფლების გარკვეულ სათავეში მოსვლას და შემდეგ ვაჭრობას სტრატეგიულად ჩვენი ქვეყნის მდგომარეობით. ამ ძალებს დასაყრდენი ყავთ ხელისუფლებაში, მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლებაში. ამ ძალების პატრონი არსებობენ მხოლოდ და მხოლოდ ხელისუფლებაში და ყველაფერი მათთან მიმართებაში დადგმული სცენა თითქოს ვიღაცას იმის უფლება არ ექნება, რომ წინას აარჩევნოთ თავისი ნება გამოავლინოს ხალხმა და რაღაცა კონსერვატიული იდეებით ადამიანებმა შეძლონ თავისი აზრის დაფიქსირება, ეს არის ძალიან ცუდი, ძალიან ყალბი, არაფლის მომცემი სიცრუე, რომლითაც უბრალოდ ხდება თამაში ჩვენი ერის და ჩვენი საზოგადოების კისერს. მე მინდა დღეს თქვენ გესაუბროთ ეგრეთ წოდებულ ვითომ ძალაზე, რომლებიც თავიანთ თავს ალტიმფოს უძახის და აერთიანებს ნაძირალათა ჯგუფს და უამრავ მოტყუებულ უბრალო ადამიანს, რომლებაც მათი რეალური სახე არ იცის. ბევრი მეტყვის ამას, რომ ლაპარაკობ, რა მტკიცებულებები მაქვს, მტკიცებულებები. ბევრი იტყვის იმას, რომ აბა შენ, ყველაფერი იწყება იმიდან, რომ მე ამ ხალხთან მიმართებაში საბავი დღეს არ დამიწყია რა. საკმაოდ დიდი ხანი სამოქალაქო არეალში ვოპერირებდი ჩემი ჯგუფით. ჩემი ქვეყნის წინაშე მაქვს დამსახურება, თუ საერთოდ ომის მონაწილეობა დამსახურებად ითვლება ქვეყანაში, ისეთ ქვეყანაში, სადაც ფასეულობები აღარ არის უკვე მნიშვნელოვანი, სახელმწიფოებრივი, საზოგადოებრივი და ასე შემდეგ. მაგრამ ადამიანებმა, რომლებიც დღეს გვევლინებიან ეგრეთ წოდებული ალტიმფოს დაჯგუფებად, ზუსტად ამათი დახმარებით, ამათი წყალობით, მოხდა ჩემნაირი ხალხის ქვეყნიდან განდევნა და მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ასეთი ადამიანებისთვის გაკეთებული იყო პლატფორმა, ეგრეთ წოდებული პლაცდარმი, ხელისუფლებამ სივრცე განთავისუფლა, ზოგი ჩასვა ციხეში, როგორიც იყო მაგალითად გიორგი ჭელიძე, არაფლის გულისთვის ჩასვა ციხეში, ზოგი გაგუშვა პოლიტიკურ დევნაში და კიდევ უამრავი ადამიანი გაუბედურა იმისთვის, რომ ვიღაცა აი ამ გოშიებს, ამ არსებებს ქონოდათ თავისი ჭუჭყის შეთიწყვნის და შეთხზის ლეგენდა. ჩვენს ქვეყანაში, პირველ დავიწყებ აქედან რა საუბარს, ჩვენს ქვეყანაში, სადაც ჩვენ თითოეულ ჩვენგანს მოიხსენება და ამას არ ჭირდება სიღრმისეული ცოდნა ჩვენი წარსული ისტორიის, თუმცა სირცხვილია, როდესაც ადამიანმა საკუთარი ქვეყნის ისტორია არ იცის. ვისაც აქ მაგალითად თავისი პირადი ცნობიერება, რადონის მოქალაქეც არ უნდა იყოს ის, მან იცის, რომ ჩვენ ქვეყანას უახლოეს 3 წელიწადში, უახლოეს 20 წელიწადში უკაცრავად სამი ომი ჰქონდა რუსეთის ფედერაციასთან. და ყველასთვის ცნობილია ის ჩემი დამოკიდებულებაც ამ ხრივ რუსეთთან, პოლიტიკის წარმოების, გეოპოლიტიკის წარმოების და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მე კიდევ ერთხელ დავაფიქსირებ ამას, რომ მე არა ვარ რადიკალურად განწყობილი ადამიანი იმ ხრივ, რომ იყოს გარკვეული პოლიტიკა, იმიტომ რომ ეს არის აუცილებელი. სახელმწიფო ვერ იარსებებს, თუ არ ექნა მას სახელმწიფო მიდგომები და სახელმწიფო პოლიტიკა, თუნდაც რუსეთის ფედერაციასთან მიმართებაში. წინააღმდეგ შემთხვევაში სოფლიოში არ იარსებებდა საგარეო საქმე და სამინისტრო, საგარეო მიდგომები და არ იარსებებდა დიპლომატია. ვინც ამ მიმართულებას უარყოფს პირდაპირ გეტყვით, მას სახელმწიფოსთან საერთოდ არ არსებითად სახელმწიფოებრივი აზროვნება არ გააჩნია და გაპოხილია პროპაგანდით და პროპაგანდით ისევ და ისევ იმ ხალხის ჩარჩოებში, ვისაც უნდა ჩვენი ტერიტორია გამოიყენოს რუსული ინტერესების წინააღმდეგ, ოღონდ არაქართულ ინტერესებში.
ამიტომ მე მინდა აქ ამ ბლოგის სათავეშივე გაუმიჯინო ორი საკითხი. ვეხები რა იმ ტიპებს, ვინც შექმნა ეგრეთ წოდებული ალტინფო და ეს დაჯგუფება ხელისუფლებას, ვამხელ მათ იმიტომ, რომ ისინი არ არიან ქართულ ინტერესებში მოძრავი ხალხი და ალტინფოს შექმნა იყო ჩვეულებრივი ფლირტი რუსეთის სადაზვერო სამსახურებთან და მეტი არაფერი რა. და დღეს დღევანდელი მდგომარეობით მაგათთვის ეგრეთ წოდებული პარტიის გაუქმება და ასე შემდეგ ეს ანალოგიური თამაში არის. მეტი არაფერი, უბრალოდ ჭადრაკის დაფაზე ეს კომბინაციური ცვლილება, რომლის შედეგად ახლა თუ იცით და მოგეხსენებათ, აი ეს ეგრეთ წოდებული ჩანგალი, ესეთი კომბინაცია, როდესაც არჩევანი უხდება გადაწყვეტილების მიმღებს, რომელ ფიგურას მოკლავს, მოკლავს უფრო დიდ ფიგურას თუ მოკლავს უფრო მცირე ფიგურას და დაიკავებს პოზიციურ სვლას. ამით ჩვეულებრივ ეს გაკეთდა მხოლოდ და მხოლოდ როგორც შეიქმნა არაფრიდან ჭუჭიდან, ისე ჭუჭიანი მეთოდით გააუქმეს და ამით დაზარალდა მხოლოდ ინტერესები რა. და საქართველოში რეალური აღქმა და გააზრება დემოკრატიის და საარჩევნო პროცესის სწორე. ახლა რა ვიცი, ახ გულახდილად გეტყვით, არც ერთ მათგანს იმხელა ინტელექტი არ აქვს პარტიაში კი არა. ჯარში თუ ხარ გამსახურები, კურილკაში მასეთი ტერმინოლოგიით არ ლაპარაკობენ უკაცრავად თქვენთან, ეგ ამათ რო აქვთ ინტელექტი და შესაძლებლობები და ზოგადად, ნუ რა ვიცი, ახლა მიდგომები სახელმწიფოსთან მიმართებაში ნამდვილად ვერ გეტყვით, მაგრამ წესიერ ქვეყანაში მაქსიმუმ ამათთვის ჩაებარებიათ ორი თხა, იმიტომ ამათ ჯოქს ვერ ჩააბარებ, ესენი აუცილებლად დაუყვავენ მაგ ჯოქს, რომელსაც ჩააბარებ რა. ეს ეგრეთ წოდებული ანტიმფუები. რა შეეხება მორგოშიას პერსონას მე ვიცნობ დიდი ხანი, საკმაოდ დიდი ხანი. მაქვს მასთან სამწუხარო ურთიერთობის გამოცდილება, ესა ჩვეულებრივ ჩამოყალიბებული ქართული ოცნების კლიზმა, მამუკა მდინარაძის ძმაკაცი. არ ვიცი ერთმანეთს მანქანებს ყიდულობდნენ თუ რა ვიცი, როგორი იყვნენ ერთმანეთში გადახლართული, მაგრამ ამ ადამიანს მე ვხედავდი ქართული მარშის საზოგადოებრივ მოძრაობასთან, რაღაცნაირად ცდილობდა თავის გამოჩენას, იქ რაღაცა ხტოდა უშნოდ, უაზროდ, თითოეულ ჩვენგანს გვეხვეწებოდა, რომ ის ჩვენ ლაივებში მისი სახელი გვეხსენებია, რომ ქონდა მაგარი გავლენები, რომ ქვეყანას დაეხმარებოდა. რა თქმა უნდა, თავიდან ამას ბევრი ვინმე არ იცნობდა რა, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს ჩვენთვის ცნობილი გახდა მის მერე, რომ რათამებსაც ეწეოდა, აი მაგალითად რათამაშებს ეწეოდა ცნობისთვის რა. ერთ-ერთი დამახასიათებელი სიყალბის ყველაზე სწორი ფორმა არის ადამიანი აღიქვა ფსევდო დისიდენციით რა. აი, როდესაც შეიკრებებოდა აქციები, მორგოშია წინასწარ იყო შეთანხმებული პოლიციელებთან უშიშროებასთან და მოვიდოდნენ, დაიჭერდნენ მორგოშიას და მერე ნახევარ საათში გამოუშვებდნენ. მერე დადგებოდა ამ კამერების წინ და ლაპარაკობდა რა მაგალი ბიჭი იყო მორგოშია, როგორ ეწირებოდა ქართული ინტერესებს და შემდეგ და ეს იყო უკანასკნელი ნაბიჯი, როდესაც მე ეს ყველაფერი შევნიშნე. არაერთხელ მომიწია მისვლა თბილისის მთავარ სამმართველოში, მიმიყვანეს დაკითხვაზე და მათ შორის საოცრება რა იყო, იცით, როდესაც მედიოდი იქ, ეს იყო პოლიციის დანაყოფი, არასოდეს მე არ მკითხავდა პოლიციის დანაყოფი. ყოველთვის მე ჩემს დაკითხვას აწარმოებდა სახელმწიფო უშიშროების სამსახური და მე აცუც იმათ მიმართ ნამდვილად ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ საკმაოდ ცდილობიანად ასრულებდნენ თავის საქმეს. ფორმა იყო რა თქმა უნდა, როგორც არასახელმწიფოებრივი, ისე არაადამიანური და არასწორი. ბოდიშების მოხდით, ნუ რა ვქნა, ჩვენ ფორმალობა გვაქვს და უნდა და მორგოშია რისთვის მიყავდათ იქ და რისთვის მოყავდათ არ ვიცი, ვერ გეტყვით. სხვათა შორის მე იქ ვიკითხებოდი იმის გამო, რა განცხადებებსაც ვაკეთებდი საქართველოში, ეს იყო ხელისუფლებასთან მიმართებაში ჩადენილი დანაშაულებები, ანუ ხელისუფლება რასაც ჩადიოდა ანტისახელმწიფოებრივი მიდგომების, საგარეო პოლიტიკის მიმართულებით, საკადრო პოლიტიკის მიმართულებით, და ეს იყო მხილება სტრატეგიული რა. და უცებ გამოჩნდებოდა მორგოშია, ყოველთვის აკეთებდა ახალგაზრდებში პროვოცირებას, იმიტომ რომ ყოფილიყო მეტი დესტრუქცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ბევრ ადამიანთან ჩვენ ამასთან მიმართებაში საუბარი ჰქონდა. აი მაგალითად, როდესაც ვამხილე ერთ-ერთი ფაქტი იყო, ძალიან მოკლე პრეისტორიას ვახდენ, რომ ბაგრატის მიმდებარე ტერიტორიაზე ციტადელის ნაწილი გაყიდეს, ხო? კავშირზე გამოვიდა მორგოშია, გვითხრა კულტურის სამინისტროში, მისვლა მივედით კულტურის სამინისტროში, საოცარი ფაქტი ნახეთ იქ, ვიღაცა გამოსირებული, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით დაგვიხვდა, რომელიც ბიძინა ივანიშვილს აკებდა იმის გულისთვის საყოველთესი და ანგრია, და ამ სამინისტროში დაგვხვდა მორგოშიას ცოლი დასაქმებული
გთავაზობდნენ რაღაცა გარიგებას, რომ ეს ასე არ მომხდარა, რომ ჩვენ ბევრი წიგნები დავწერეთ, რომ ჩვენ ქვეყნის კულტურას და ისტორიას ვემსახუროთ, რაღაც სიყალბეები რა. Ну, ერთი სიტყვით, ჩვენთვის ახლა რა განსხვავება ჩემთვის პირადად მორგოშია შეჭამს ქვეყნის ბიუჯეტს თუ მისი რგლი აფილირებული ტიპები თუ იზორია და მისი ჩათლახიცოლი. ჩემთვის მაგას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. Убрал ეს ადამიანი ყოველთვის იყო ქართული ოცნების ტრაქში, ყოველთვის იყო მოღალატეობრივი ნებისმიერი იდეის, რომელშიც ახალგაზრდები იდგნენ, მაგრამ ბოლოს, ნუ ბოლო მომენტი რაც იყო, ხა წარმოიდგინეთ, თქვენ მე ამაზე ვილაპარაკე და კიდევ ერთხელ ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ეს ადამიანები ახლა ვინც არიან მაგის მეტაურობით, ლაპარაკობენ იმას, რომ თუ ქრისტიანული ღირებულებები გააჩნიათ და რაღაცა და ნუ არ ვიცი, ქრისტიანობაში თუ რამე არის მთავარი, ეს ერთადერთი არის იმ ევქარისტიული ღირსებების დაცვა, რაც გააჩნია მართლმადებლურ ეკლესიას და იმ საიდუმლოების დაცვა, მათ შორის ერთ-ერთი არის ნათლობის საიდუმლო. ნათლიად ყავდა კაცი არჩეული, ამ როგორ მაგალითად სანდრო ბრეგაძე, ერთი შვილის ნათლიად, მეორე შვილის ნათლიად მწვალებელი და მკვლელი კოდუას ძმა, ერთი ნაცი, მეორე კონსერვატორიული იდეების მატარებელი და მესამე კიდე ემზარკუციანი და აი ესე ყავდა ადამიანები არჩეული, რომელი თანამდებობის მიხედვით იყო, რომელი იდეის მიხედვით იყო, როგორ ჭირდებოდა, რანაირად ჭირდებოდა და ეს მარტო არ არის რა, მთავარი. იცით რას აკეთებდა მე? საკუთარი შვილის ნათლიებს ღალატობდა, ნუ ამას მე რავი რა დავარქვა, მოღალატეობის ფორმის განცდა არსებობს და კმენტი არსებობს სხვადასხვანაირი, მაგრამ აი მაგალითად კოდუა, ის ალექსანდრა პაიჭაძის ქმარი რო იყო, მისი შვილი ნათლია, აი ესე ვიტყვი პირდაპირ, გადააგდო ფულში, მოატყუა კაცი და მოპარა ფული საკუთარი შვილის ნათლიებს. ახლა ვიღაცა შეიძლება მოწონს კოდუა, ვიღაცა შეიძლება არ მოწონს კოდუა, მაგრამ საკუთარი შვილის ნათლიას რო ფულს პარავ, ამაზე დიდი ნაძირობა უბრალოდ არ შეიძლება სხვა რაღაცა იყოს რა. ანალოგიური გაუგეთა სანდრო ბრეგაძესაც, უშიშროების დავალებით ძალიან სერიოზული სურვილი ჰქონდა იმისი, რომ მაგალითად მოეხტინა თვით ლიდერშიფის ხელში ჩაგდება და ბრეგაძეს უთხრა, შენო გაიცი, ახლა მე უნდა ვიყო აქ უფროსიო და ადამიანი, რომელიც მიიყვანა ამ პოლიტიკაში, დაასაკმა ჩართო, ასწავლა, მიმართულება მისცა, საზოგადოებრივ ასპარეზზე გამოიყვანა ბრეგაძე მორგოშია, მოუნდომა ბრეგაძის ჩაძირვა და დაიწყო უზარმაზარი ჭუჭყის მართვა მასთან მიმართებაში და ეს უზარმაზარი ჭუჭყი გამოწვეული იყო მის გვერდით მყოფ აფილირებულ ტიპებში, რომელიც მორგოშია მიიყვანა იმ მოძრაობაში, რასაც ქართული მარშის მოძრაობა ქვიოდა. ესენი იყო ბექავარდოსანიძე, ესენი იყო ეს ნინული ქავთარაძე, ერთი ცნობილი მეტრაკე და არა ტრადიციული ურთიერთობების ადამიანი, ბექავარდოსანიძე ცნობილი მათ შორის და მეორე ძალიან ცნობილი ბოზი მინეჩიცა, მკადრებელი ყველაფრის და ну, რა ვიცი, ხა ბოლოს ისეთ დეзинფორმაციას ურცელებდა, აი სანამდე მორგოშია გამოვიდოდა სიტყვით და ილაპარაკებდა იმას, რომ მაგალითად მისთვის უნდა გადაბარებულიყო უკვე სისტემა, მანამდე ეს მისი პატრახელები ახდენდნენ იმას, რომ აი როგორ ცუდად ეპყრობოდა ბრეგაძე, აი მაგალითად გიორგი ამ ნინული ვარდოსანიძეს რა. ეხა ვიღაცა შეიძლება მოსწონს ბრეგაძე, ვიღაცა შეიძლება არ მოსწონს ბრეგაძე, მაგრამ მე როგორც მორგოშიას ვიცნობ, ისე ვიცნობ ბრეგაძეს და ბრეგაძის ბილწი სიტყვა მე არასოდეს არც ოფისში და არც ოფის გარეთ მე არ გამიგონია როგორც ასეთი ბილწი სიტყვა რა. და ქალების მიმართ ბრეგაძის დამოკიდებულება, რასაც ახლა ბევრი უამრავი მათგანია და დამინდასტურებს, ვისაც მასთან ქონია ურთიერთობა, არასდროს არ გასულა ის ცივილურ ფორმებს. ეს არის უბრალოდ ფორმა, მე იმას არ ვამბობ ვის ვინ უნდა მოსწონდეს და როგორ უნდა მოსწონდეს, ეს სიმართლე. ადამიანს, რომელსაც შეუძლია მის მეგობარს, მის ნათლიმამას ასეთი სიცრუე სწორი აუგოროს, ხო, ის ვერასოდეს ვერ გახდება ლიდერი და ვერასოდეს ვერ იქნება პოლიტიკაში ნომერი პირველობისთვის დაბადებული ადამიანი. მე არა მაქვს იმის განცდა, რომ ადამიანი მანდამაინც ასეთი უნდა იყოს, რამის რომ მიაღწიო, მაგრამ მისი მორალური და პრინციპული ღირებულებებით ვერასოდეს ვერ გაუსწორდება ის იმ სიურცეს, რომლითაც შეიძლება ადამიანს ჰქონდეს მიმადლებული რამის მართვისა და კონტროლის ნიჭი. არა, ეს ამასთან მიმართებაში ეს ყველაფერი იყო ყოველთვის პირიქით შემოკარგებო.
რთული ახლა ამ დეტალებს ყველაფერში წაყვე, მაგრამ აი როგორი მე შემთხვევა იყო, იცი? ადამიანები, ვინცა ცნობილი ვიყავით საზოგადოებისთვის, უცებ ამოგვიდგებოდა გვერდზე, მოგვაბრუნებდა და ეს მისი ბექა ვარდოსანიძე წინასწარ ჩასაფრებული ყავდა და გვიღებდა სურათებს რა. საოცარი ტიპი იყო, აი მაგალითად რაც ჩვენს მიერ გაპროტესტებოდა, ჩემს მიერ მაგალითად მოვიდა და ცდილობდა ამ თემაზე ჩამოებდო ლაპარაკი, აი მაგალითად რო ამბობდი რომ საქართველო არ უნდა დაანგრიოს და გაყიდოს სამხედრო ავიაცია, ეს მოვიდოდა და დაიწყებდა ლაპარაკს რომ მაგალითად რო გაიყიდოს სამხედრო ავიაცია მერე რა და აი შენ რო თუ გაჩუმდები რა, მერე როგორ. რაღაცა ესეთი იდიოტობებს ჰქონდა ადგილი და მე ამ ადამიანს პირდაპირ დავახვევიე მაშინ, როდესაც თბილისში ერთ-ერთ კალონკაზე მე და ლაშა ამირ ჯიბიცის იქ იყო დამეთანხმება, ეს ცდილობდა დიალოგის ისეთ ფორმატში წაყვანას, რომ ჩვენთან ერთად უნდა გაეკეთებია ამას რაღაცა, ამას იდეაში ჰქონდა ჩადებული ესეთი რაღაცა, რომ თურმე მე უნდა ყოფილიყავი ამ გამოყლებებული ალტინფოს მაპატიე თქვენთან ერთ-ერთი წევრი, ერთმა დამიფაროს რა. როგორც კი ასეთი ნეგატიური აზრი დავაფიქსირე, მაშინ ორგანიზაციის იდეებში მე არ ჩავძირულვარ, მე ერთადერთი რაც იყო ამას არ დაუმალავ, ქონდა ესეთი შეხედულება იმისი, რომ რამე კარგი გაკეთებული იყო ქვეყანასთან მიმართებაში, ჯერ კიდე არ ვიცოდი ტეგვინ იყო, აი ვთქვათ კავკასიური ერთობის მიმართულებით და მომხდარიყო აი გომების გადმოსვენება, ვინც იყო აფხაზეთის საცხინვალის ომის დროს დაღუპული და ამ რა თქმა უნდა ამ მე ჩემი ორგანიზაციით და ჩემი პიროვნული ხასიათებით ვერასდროს ვერ ვიქნებოდი ამის წინააღმდეგი, თუ გვამები დაუბრუნდებოდნენ ნართლმართლა ის გმირი ბიჭები საკუთარ ოჯახებს და ამ მიმართულებით მე თვითონ, აი გულახდილად გეუბნები, მე თვითონ შევიმუშავე ორგანიზაციის წესდება, მე თვითონ შევიმუშავე ორგანიზაციის ლოგო, მაგან გადაიხადა ფული, მაგან დაიყენა თავი პრეზიდენტად და მე და ლაშა ამირაჯიბა მოვაწერეთ ხელი ამ დოკუმენტს, რადგან ეს პროცესი დაწყებულიყო რა და რომელი თქვენგანი იქნებოდა წინააღმდეგი რომ ესეთი პროცესი დაწყებულიყო. აი რეალობაში ესეთი რაღაცა არ გააკეთა და ვერც გააკეთებდა მე როგორც მივხვდით, იმიტომ რომ ეს იყო ყველაფერი მისი ფეტიშისთვის გაკეთებული ამბავი, იმიტომ რომ ვიღაცას ეთქვა რომ აი მორგოში არის რაღაცის პრეზიდენტი და ორგანიზაციის თავმჯდომარე, ეს იყო ბლეფი. მორგოში არასდროს არავინ და არაფერი არ ყოფილა, ეს არის დაბალი ინტელექტის, დაბალი განვითარების, მაგრამ ტრაქში კარგად მძრობელი ტიპი და იმის იქით არავინ. Всё, ინსტრუქციები თიმართებოდა ქართული ოცნების, აი გულახდილად გეტყვით, იმ დღეს, როდესაც ხალხი დაიჭირეს და დაიჭირეს არაფრის გულისთვის ღვთისმშობლის შეურაცხყოფის გამო რუსთავი ორს მიადგნენ, საოცარი რაღაცა მოხდა, მორგოში ამ ჩაკეტა გზა თავისი მანქანით, რომ გასასვლელი არ ქონოდა თამბიჭებს, ყველა შვიდი ჩასვეს ციხეში და იმ ჯგუფიდან რა თქმა უნდა მხოლოდ ვინ არ დაიჭირეს ალბათ მიხვდებით, ესა მორგოშია. ანუ როდესაც ეს ადამიანი ნახევარსაათში გამოსაშვები არისო, ამას ხელს არავინ არადებდა, მაგრამ ამის პროვოკაციით იჭერდნენ რა თქმა უნდა უბრალო ადამიანებს რა. ახლა რა არის ცი საპატრიარქო მის გვერდზე ყოფი მორგოშიას მამაობები, ასე უძახი მე. მე რო თავზე დამესხნენ, ერთ-ერთი პირი იყო, რომელიც ჩემთან კონტაქტში შემოვიდა და შემდეგ ჩემ თავდამსხმელებს მისი ეგრეთ წოდებული ადვოკატი, ვიღაცა მარიამ კუბლაშვილი დაუყენა. ის ქართველი არ არის, ქისტია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს გადაკეთებული მოღალატეების დაჯგუფება მის ირგვლივ მაგრად ტრიალებს მახარაძეების და ვიღაცა მარტინევკო, მარტინენკოების ჩათვლით, ის ისეთი ქართველია, როგორც მე ვარ ახლა აფროამერიკელი რა. ხო და ესეთია მოცემულობა. Ну ახლა ამ ბლოკს დავარქვი მიზან მიმართულად, სახელი სამპროჭთა კავშირი. ხო, პროჭები არიან ესენი, აბა ვინ არიან ესენი? არის ყველაზე საზიზღარი ადამიანები ქვეყნის მოღალატეები და მტრები ამ მოასაძესთან მიმართებაში, ეს მოასაძე ჩვეულებრივი მილიონერი. მორგოშიას ერთლარად ჰქონდა ქართული მიწები ნაღიდი და კიდე ერთხელ ვიტყვი რა, ადამიანი რომელიც ყიდულობს ერთლარად მიწებს და ქართულ მიწებს თუნდაც ერთლარად ყიდულობდეს და ყიდიდეს, ის არის ქვეყნის მოღალატე რა. იმიტომ რომ საქართველოს და ქართველებს მიწა ერთლარად არც საყიდელი აქვს და არც გასაყიდელი აქვს, ჩემოკარგებო. აი ესე არის ეს ამბავი. ეს ვასაძე, მასთან ყოფი იდეაში ვასაძე, ყველაზე საზიზღარი ტიპი, თუ შეიძლება ასე ითქვას, მილიონერი, არავინ არ იცის რეალობაში რა წარსულის კაცი, როგორ ფულნაშოვი, როგორ ბიძინა ივანიშვილი, რაღაცა იდეებით შეპყრობილი, რომ თითქოს ფეოდალია, ამ დროს ვასაძებია ბაბადიას, ბაბადიას ან გვარში ბევრი ცუდია და ბევრი კაია, მაგრამ არც თავები და არც თავადები და არც ასნაურები არასოდეს არ ყოფილან.
ვასაძეები, ვინც იცნობს ქვეყნის ისტორიას რა. ამიტომ თუ ვინმე ამ ვასაძისთვის კარგი სტრაგი აქვს მოსატყნელი, თვითონ ამ ვასაძეებს აქვს მოსატყნელი, იმიტომ რომ მაგის წყალობით მისი გვარი ლამის აგინებელი გახდა საქართველოში რა, ისეთ პროჭობებს აკეთებს რა. წარმოუდგენელია რა, ვიღაცამ პირად საკუთრებაში შეისრუტო საქართველოს საპატრიარქო. Та შეისრუტა ნამდვილად, იმიტომ რომ ეს ჯაღმაიძე, რომელიც იქ რუსეთიდან მოგვევლინა ჩვენ პრესამსახურის უფროსად ანდრიაძის შემდეგ, ანდრიაძის კაი ბუკეტი იყო, მაგრამ ის განსაკუთრებით ასე ვასაძეების და მორგოშიების აქციაზე გამოჩნდებოდა, გამოწევდა იმიდან მრავალ ათასიანი ჯიპიდან ხელს და აკურთხებდა ხალხს ჯიპიდან კურთხევა, ეს ახალი ფორმა არის საქრისტიანოში და მართლმადიდებლურ სამყაროში, რომ იცოდეთ ეს მათი ფორმა. ნათლი მირონების გაყიდვა ესეც ახალი ფორმაა და ჯიპიდან კურთხევა კიდე ახალი ფორმაა, მაგრამ ეს ამითი არ მთავრდება, იცით, მთელი უბედურება რა. ეს არის ანგარებაზე დაფუძნებული ურთიერთობები და მე რო ვერ ყვეოდი ამ ყველაფერში, ძაოცად გული მკიოდა პირველ რიგში და მეორე რიგში გაოცებული ურჩებოდი, რომ როგორ შეიძლება ქრისტეს მადლი გაყიდოს კაცმა იმაში, რომ თურმე აღმოაჩინე ეს მამაოდ წოდებული ყანდური, ეს აძირალა ჯაღმაიძე ყოფილა ამ ვასაძის ეგრეთ წოდებულ სკოლაში დასაქმებული ეშმაკმაიცის რად და იქ თურმე სოლიდურ თანხას ღებულობს და მის ეგრეთ წოდებული პოლიტიკური აქტივობა ამ აქციებზე ჩვეულებრივ ნაყიდი იყო და სკოლას რო ჩავხედე 10000 დოლარი არის საჭირო რომ ბავშვმა ისწავლოს და თქვენ ვერ მონახავთ იქ ღირსეული ადამიანის შვილებს სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით რომლებიც ამდენი როგორც ვახსენებ ლოგის სათავეში რა ახლა ესო წელიწადში სამი ომი გქონდა ქვეყანაში და არც ერთი დაღუპული ვეტერანი შვილი გარდაცვალა, არც ერთი სოციალურად დაუცველი ადამიანი შვილი გარდაცვალებს. არა, ესეთ ადამიანებს ვერ ნახავ, რაღაცა შექმნილი აქვს თავისი ხუნტა. მე ახლა ვერ ვიტყვი, რომ იქ მაგალითად სწავლა რა ვიცი, რატო უნდა იყოს ცუდია მოსწავლისთვის, რომლის მშობელიც 10000 დოლარის ეკვივალენტის ლარს გადაიხდის, მაგრამ იცით რა არის, სინამდვილეში რა სიძლევა ასეთი გარემო, სადაც ჯაღმაიძის ნაირი მოღალატეები ზიან ხდა გელაპარაკებიან თქვენ ღმერთის სახელით. განა ის კმარა მარტო რო ბიბლია იკითხო, ბიბლიას ბოლო ჟამს ეშმაკის წაიკითხავსო სოლომონის ტაძარში და ეს იცის ყველამ და იცანით ბრჭყალები რო გამოუვავდა. ხა მე არ ვიცი ბრჭყალებზე ვერავის ვერ დავაგვერდები, მაგრამ ფაქტი ერთია რა, სადაც რო ჭამენ იქ რო ჯუამენ ეს ყველამ იცის და ყველას მოეხსენება. არ ვიცი ჩემოკარგებო, აი ამათი კავშირი, საპატრიარქოს კავშირი, მორგოშიას კავშირი, კავშირი ვასაძესთან და აგერ ახალი ფორმა გამოავლინეს კიდე, აგერ ჩვენ პარტია გაგვიუქმესო მორგოშია ეძახის და ახლა აუდგებითო ჩვენო და ჩაჩუას შეუზრებით და ჩაჩუასთან გადავალთ. ისიც საპატრიარქოდან მართული ერთ-ერთი თოჯინა, მე საიდან ვიცი, გულახდილად შეხება რო არ მქონოდა არავისთან და რო არ მოცოდნოდა ვინ ვინა, მე ამას რა თქმა უნდა ასეთ დონეზე მე არასოდეს, არასოდეს ჩემოკარგებო მაგას არ ვიკადრებ სათქმელად რა, მაგრამ რომ მქონდა შეხება და აკაროვდგავარ და სხვაგვარად რო არძალმიც რა გავაკეთო რა. აი მაგასაც ერთ პატარა ეპიზოდს მოგიყვებით, რავის ქართული იდეის ტელევიზია ქონდა და როდესაც ქართულმა ოცნებამ ამ ირმაყლინაშვილის და ტრაკფხალმოურავის ეგრეთ წოდებულმა სუბიექტივმა და ბევრმა ამ პატარა-პატარა საზიზღრობებმა, რომლებიც თავს ტელევიზიას ეძახდა, უარი გვითხრეს სიმართლის გაშუქებაზე, რასაც ვახდენდი თავის დროზე, აწყობდა რა თქმა უნდა ჩვენთან საუბარი, მაგრამ მე რო შეხედეს, რომ ეს პრობლემა იყო ხელისუფლებისთვის და უშიშროებიდან მიიღეს დავალება, რა თქმა უნდა ამ ყველაფერზე, ამ ყველაფერზე უარი თქვეს და მაშინ ამდე კიდე მივედით ამ ჩაჩუასთან დაგვითმერთ შენი ეთერი ვილაპარაკოთ სიმართლე რა. ხა წარმოუდგენელი ადამიანმა ამათთან ხელით იბრძოლო ამ ნაძირლებთან ქართულ ეკ საქართველოში, საქართველოს სათავეში მყოფ ნაძირალათა პროპაგანდასთან და პლუს ამას კონდეს ტელევიზია და კონდეს რაღაცა, ეს შეუძლია თუ ვინმე ბიუჯეტზე არა მიკერებული, თუ ვინმე არ ზარცვავდა ემიგრანტებს, ყველა ემიგრანტს ზარცვავდა,
ყველა აი ამ состаვიდან, მორგოშიებიდან დაწყებული, აი ამიდან დამთავრებული, ვინც ამ იმაში თემაში ტრიალებდა, ყველა იყო ჩამოკიდებული ემიგრანტების, აი 300 ლარი გადმომირიცხა, 200 ლარი გადმომირიცხა, 200 ევრო გადმომირიცხა. აი ესე იყვნენ ეს პარტიებზე მაგ ლაპარაკი თუ რა, აი პიროვნულად ვინ ვის რას უგზავნის და აძლევს, ეს მისი პირადი საქმე, მაგრამ როდესაც ორგანიზაცია გააქვს და როდესაც ლაპარაკობ ორგანიზაციის სახელით და ატყავებ უბრალო ადამიანებს, ხო, უბრალოდ ეგა ყველაფერი არის თაღლითობა არის და ამაზე სპეციალური მუხლი უნდა არსებობდეს, არ შეიძლება ესე საზოგადოებრივი ცხოვრებით გაძარცვო ქვეყნიდან გაქცეული ემიგრანტი იმის გულისთვის, რომ მისი შემოწირულობა ბრჭყალებში მიიღო ვითომ საქმის აკეთებლად. და სინამდვილეში ხელისუფლებიდან ცალკე წვლილიდან ფულს, ემიგრაციიდან კიდე ცალკე წვლილიდან ფულს და აი ესე პრობოდნენ ამ გასაცოდავებულ, გამათხოვრებულ და წაქცეულ ადამიანებს. მე ნუ რა თქმა უნდა, როცა მივედი ამ ჩაჩუასთან, იმას საერთოდ დიდი ბუნაგი ქონდა გახსნილი ამ ემიგრანტ მათხოვრობის რა, ეს ცალკე ისა რა. კი პასუხებთ, აგერ შემოკარგებო, ყველას ვერ პასუხობ რა. დაგვთ ახლა რა თქმა უნდა ამ ეთერის წარმოებაზე და დაუძახე, მაშინ მე იქ 8 აგვისტო ახლავდებოდა და ძალიან ძიმე დღეები იყო, მის დღეები და რა თქვენ მოგიხსენებათ რა, რა ღალატი გაკეთდა მაშინ საქართველოში, რუსებს რო თავი გავანებოთ, იმ ხელა ღალატი გაკეთდა საქართველოში, რო რა ვიცი, აგერ მოდის 8 აგვისტო და ეთყობა, გავიხსენებთ, მაგაზე ვილაპარაკებთ კიდე, მაგრამ რა ვიცი, ვისაც არ უნახიათ ეგ ეთერი, აუცილებლად უნდა ნახოთ, საათ ნახევრიანი ეთერია 2008 წლის ომის მონაწილესთან, უჩა გუგუჩიასთან ერთად, ესა ოფიცერი, რომელიც ჩარჩა მტრიზურგში მაშინ და იქედან გამოვიდა, რა ვიცი, და სასწაულებრივად და რაც ნახა ამ ბიჭმა, აი ამ შინდისის საბრძოლო მოქმედებების არაღიარებული გმირია, პირდაპირ გეტყვით რა, მათი დაცხრილვაც ნახა, მათი ისიც ნახა, ყველაფერი ამ ყველაფერს უყურა რა, იმ ონიანმა თავი როგორ აიფეთქა, თვითონ არის მომსწრე ამ ყველაფრის, რა მდგომარეობაში იყო კაცი და ნუ ამ ეთერში ვილაპარაკეთ ძალიან მძიმედ ეს ყველაფერი, მე როგორ მოექცნენ ამ ბიჭს, როგორ გამოაგდეს შეერახებული ძალებიდან ამ მოღალატეებმა, ნაციონალურმა მოძრაობამ და დღეს ის კაცი ღარიბაშვილს რო უჯდა იქ პარლამენტიდან რო გამოექცა ქოცებს ჩაჩიბაია, რომელმაც ერთლარად მიიღო, აი მე არ ვაკეთებ რა, რაღაც ხაპრებს კი არ ვიგონებ, აგერ არის საჯარო რეესტრი, როგორც მორგოშიას ჰქონდა ერთლარად მიწები ნაყიდი, ისე ჩაჩიბაიასთვის სააკაშვილს ჰქონდა ერთლარად ნაყიდი გადაცემული მიწები აგვისტოს მოვლენების დროს, აგვისტოს თვე დამთავრებული წარიყო კონჯორ დაბახმელაში სააკაშვილს ჩაჩიბაიასთვის მიწები რო ჰქონდა ნაყიდი და რომიად გავიჩო თქვენ დედაატირებულებო რა, შვილი მიკვდება ამ მდგომარეობაში ვარო და დამეხმარეთ, რა მე ხო მიცნობთ მაინც პირად, კი არ მასაკვებ და რა დამესა დამეხმარეთ მაინც, და 5 ლარი გამოატანა შვილის გადასარჩენად ადიუტანტს და 5 ლარი ჩაუდო ხელში და არავინ არ იფიქროს რომ ჩვენ ეს 5 ლარი უკან არ მიუტანეთ რა, მიუტანეთ იმ თავდაცვის სამინისტროსთან და იქ შევთხარეთ დედამის ჩაჩიბაიას გამზდელდე და სუკარაში რო იცოდეთ შეცვლისთვის. იმდენად მძიმე იყო ეს ეთერი, იმდენად მძიმე იყო ეს ეთერი და იმდენად მტკივნეული იყო ეს ეთერი, როგორც კი ეს ეთერი, ეს გადაცემა გავიდა იმაში ჩაჩუამ და მისმა ეგრეთ წოდებულმა ქართულმა იდეამ, იმას ქართული იდეის არაფერი არ ცხია და რა, კატეგორიული უარი განაცხადა ამ გადაცემის გაგრძელებაზე, რომ ანალოგიური გადაცემები ჩაწერილიყო და დადებულიყო სიმართლის სახით. ახლა მე აქედან თუ მისმენს თვითონ ვიცი რომ მომისმენს, ახლა შანსი არ არის რომ მომისმენს, ახლა შენი ტრაკის მოთამაშე ერთი ადგილიც არ იქნა რა, შენ რო მართლა ქართულ იდეას და ქართულ იმას ემსახურებოდე, შენ სიმართლის ლაპარაკი შეგეშინდებოდა ბიჭო, შეგეშინდებ, რას ვიგონებ, აგერ არის ის გადაცემა თქვენი ტელევიზიის ლოგო ადევს და ყველაფერი, მე სად გაიპარეთ იმასავით მარტის თოვლივით, სად დაიმალეთ, როგორ შეგეშინდათ სიმართლის ლაპარაკი, როგორ გაგიჭირდათ სიმართლის მსახურება. წადი ახლა და გიგზავნოს მაგ ემიგრანტებმა საროჩკები, გიგზავნოს ემიგრანტებმა რუსიკები და კიდე ბევრი რამე ვიცი და არ მინდა ახლა მაგ ვილაპარაკო, იმიტომ არ მინდა პიროვნულში გადავიდე რა, მაგრამ მორგოშია შენთან გაერთიანდება, შენ პარტიას აჩუქებ თუ რას გააკეთებ,
მეს არ ვიცი, მაგრამ თქვენ რო ქართული ოცნების და ერთ-ერთი ქვეყნის ყველასთვის ცნობილი სპეცსამსახურების ქვნილება რო ხართ, ეს ყველამ ვიცით და ყველას მოგვიხსენება ძალიან კარგად რა. აი ამის თქმა მინდა მე ჩემო კარგო რა. აი ეს მინდა მე გითხრათ თითეულ თქვენგანს რომ იცოდეთ რომ თქვენ არ მოტყუდეთ რა. აი არ უნდა მოტყუდეთ. თუ მოტყუდებით და თუ თქვენ დაუჯერებთ ამათ მე არ მინდა ხა ეგ ტიპებს შევეხო, ტიპები ლოტკი ფანიზეს და ასე და ასე და ასე და ასე შემი. ეგენი ერთი ჯგუფები არიან. ესენი მე არსად არ დამინახიან უბრალო ადამიანების გვერდზე მცველებად, რა ვიცი ხმალა მოღებული მათი გამშუქებელი იყო ეს მეტრაგე ბეგავერდოსანიძე, მერე რომელიც საპატრიარქოს დაუპირისპირდა უშიშროების დავალებით, მე ვიყავი მომსწრე როგორც ცემა საზიზღრად იმის გამო მეტრაგეობის გამო როგორ გაილახა მე სამწუხაროდ მე არ ვიცოდი მაშინ ეგამბავი, იმიტომ რომ პირველ რიგში რასაც ვერიდებოდი ეს იყო რომ პროვოკაცია არ მომხდარიყო, მაგას ვაქცევდი პირადად ყურადღებას რა, როდესაც იყო საზოგადოებრივი მოძრაობა და როიცემა ეს ბეკავარდოსანიზე და გასისხლიან და მე გადავარჩინე კიდე უფრო ფატალო მდგომარეობას და მე ჩავდე კიშვაში და დამეთანხმება აგერ გიორგი ჭელიძის ასტავე ვინც იყო თურ გაჩერდნენ იმიტომ რომ მე ვიყავი იქ და კიდე იყო იქ სოდოს ვერ დავმალავს სადღობელაშვილმა გაატრია ხელით და თუ არა მაგას მოუტყნავდნენ დედის ტრაქს. ეს არის რეალობა. ხოდა მე აღმოვაჩინე ეს ხალხი საპატრიარქოს პიკაპის კუზაოზე შეყრილები. მე არ მინდა ხა პირად ამბავზე ვილაპარაკო, მაგრამ ადამიანი როდესაც მისული ხარ შენი ღირსებით და ერის მსახურებით და იმით და იმით არ უნდა იყო იქ ორგიებით დაკავებული და სექსუალური გართობებით რა, თორე ხა არავის ლოგინში მე არ მიყურები რა. ამიტომ ვინც ერთობოდა მაგნინულათი და ნინულას პირით, ხო? იმ ხალხს მინდა აქედან შეუთვალო. სადაც არ უნდა იჯდნენ, ტრაკები დააყენეთ. ტრაკები დააყენეთ რა. თქვენ ჯერ მარტო ის არ უნდა გეპატიოთ, რაც გააკეთეთ. აი რაღაც ამ წელს ახალ ტიმფოელი ხარო? რა ვიცი, ბატონო გუჯა. ალბათ თავიდან უნდა უყუროთ თქვენ ამ ბლოგს და მიხვდებით რა. მე არავიელი ვარ, მე ვარ ქართველი. ალტიმფოელი მე არა ვარ. და ესეთ მოძრაობას მე არ ვიცნობ. არ ვცნობ. ყოველ შემთხვევაში თუ ცნობით, შეიძლება ბევრ ამას ვიცნობ. და თავისთავად, როდესაც მე ვლაპარაკობ ამ საზიზღარ მასტებზე, ამ საზიზღარ ქმნილებებზე, რომლებიც ძალიან უბრალოდ ატყუებენ უამრავ ადამიანს, ხო? მიხდება ლაპარაკი იმაზე, რამდენად აუცილებელია ქვეყანაში კონდაზვერვის არსებობა და არსებობა სპეცსამსახურების და ისეთი სამსახურების, რომელიც კონსტიტუციური ორგანოები არის, ხო? ეს არის ჩვეულებრივი ტერორიზმი, როდესაც შენ ქვეყანაში იქნება ესეთი ორგანიზაცია ანტიკონსტიტუციური, ინგრევს შენ საზოგადოებას და შემოდის და გართმევს ყველაფრის უფლებას, ხო? მე არ ვიცი. წავიდა ტიპი ერთხელ მოსკოვში, წავიდა მეორე ტიპი მოსკოვში, მე რეიქაც ვიღაცების ჩაძირვა მოუნდომეს, მოინდომა, იმიტომ რომ ამა სხვა ესეთი ტიპები ყოველთვის ბიზნეს აკეთებენ ამ პოლიტიკით რა. და საბოლოო ჯამში ამოარტყეს იქედან ტრაქში პანჩური, მიხვდნენ რომ ეს რა თქმა უნდა იმის თოჯინადაც არ ვარგოდა რისთვისაც იყენებდნენ და დეპორტით გამოუშვეს უკან ეს და თავისი ჯგუფი რუსეთის ფედერაციიდან. აი ესე დაამთავრა თავისი პოლიტიკური კარიერა. ალტიფოზე რო ლაბარაკობდი, მაგითომ გითხე, პირველად გიყურებთ. მოგესალმებით ბატონო გუჯა, მეც თქვენ გპასუხობთ, რომ დიახ, მე ვსაუბრობ ამ ეგრეთ წოდებულ ორგანიზაციაზე, ამიტომ მე ახლა ძალიან ბევრი ვილაპარაკე. 33 წუთია ჩვენი ლაივი ეთერი მიდის, გიყურებს ბევრი ადამიანი და თქვენ შეგიძლიათ შეხედოთ ამ პროცესებს, რასაც მე ამ ხალხზე ვლაპარაკობ. მე ვაგრძელებ ჩემს საუბარს ქვეყანაში სპეცსამსახურის, რეალური სპეცსამსახურის და გამტარის ქართული ქვეყნის ინტერესების არსებობის შესახებ, რომ უნდა არსებობდეს, მაგრამ ნუ ახლა რომელი სპეცსამსახური უნდა არსებობდეს და რომელი კონტრდაზვერვა უნდა არსებობდეს, რომელიც თვითონ ქმნიდა ასეთ ორგანიზაციებს, ხო? ვინ აუკრძალავდა ამათ ოპერირებას, რა თქმა უნდა, არავინ.
კაი, ბევრი მეუბნება ხე, შენ რო ლაპარაკობ ამას, საიდან იცი და როგორ არ იცი და რა იცი და ჩვენ საიდან არ უნდა ვიცოდე სპეციფიურად, მე ჭანდაცვის მიმართულებით კი არ მუშაობდი და კი არ მქონდა შექმნილი ორგანიზაცია. მე ვიყავი ხელმძღვანელი პირი, მეთაური არასამთავრობო ორგანიზაციის, რომელიც იყო შეერაღებული ძალების სამოქალაქო კონტროლის ჯგუფი. აი ეს არის ეს ორგანიზაცია. მე უამრავჯერ პარლამენტში ამათ დაუპირისპირები ვარ, მათი მოღალატეობრივი მოქმედებებიდან გამომდინარე, მე ზუსტად ვიცოდი და ვიცი არა მარტო არმიის პირადი შემადგენლობის შესახებ ინფორმაცია და მათი ქმედებების შესახებ, არამედ უშიშრობა პოლიცია ესენი ჩემი კონტროლის ოპერირებაში შემოდიოდნენ და დეტალურად ვიცოდი. მე ცოდვას ვერ ვიტყვი, რომ ამ პოლიციის თანამშრომლები ან უშიშრობის ან შეერაღებული ძალების თანამშრომლები, ვინც პატიოსანი ხალხი იყო, მათი მხრიდან ოდესმე რამე პრობლემა მქონია, არა მე მაგას ვერ ვიტყვი ვერანაირად, მაგრამ თვითონ სახელმწიფოებრივი პოლიტიკა, რომელიც მართავდა მაგათ რა, ყოველთვის იყო აგრესიული ჩემს მიმართ და ამას ახლა ვერ დავმალავ. თუმცა დამნაშავეები ყოველთვის იყვნენ, ყოველთვის იქნებიან, ყოველთვის გამოიყენებენ ქართულ ფორმას, ქართულ სახელმწიფო ინსტიტუტებს და მე რა ვიცი ხა, რა უნდა ვთქვა ამ ყველაფერთან მიმართებაში, არის პრობლემა დიდი, რომ ქვეყანაში არსებობს ღირსების არ მქონე ადამიანები, რომლებსაც აცვიათ მუნდირი. აი ამის თქმა შემიძლია. დანარჩენი ცუდი გააზრება გვაქვს ჩვენს ქვეყანაში, საერთოდ ზოგადად კანონებთან მიმართებაში, სახელმწიფოსთან მიმართებაში და იმასთან მიმართებაში, რომ ჩვენი ქართველების ყოფითი ცხოვრება გარდაქმნილია ძალიან არასწორი მიმართულებით მიდის რა, არასწორი მიმართულებით მიდის ჩემოკარგებო, არასწორი მიმართულებით. ცუდი აღქმა დღეს გააზრება იმისა, რომ არ უნდა არსებობდეს კანონი, ვთქვათ, უცხო ქვეყნის აგენტებთან მიმართება. საერთოდ სხვა სივრცეში გადის ეს. მე არ ვიცი დღევანდელ ხელისუფლებას რაში ჭირდება ამითი ანგაჟირება. ძალიან ბევრი შეკითხვა მაქვს მე თვითონ იმდინარე პროცესთან მიმართებაში, იმდენად არასერიოზულია ეს ყველაფერი, მაგრამ როდესაც არსებობს კანონმდებლობა, როდესაც ქვეყანას გააჩნია კონსტიტუცია, მას აქვს მისი დაცვის მექანიზმები, სახელმწიფოებრივი დაცვის მექანიზმები. ბატონო დავით გუბასანიკიძეზე რა აზრის ახართო მეკითხება ბატონი კოკა. ნანიაშვილი, ბატონო კოკა, გიპასუხებთ და აზრს დავამთავრებ თქვენი ჭირიმე. რა არის, იცით, როდესაც ცალკე კანონის მიღება გიწევს იმის შესახებ, როგორი მიდგომა უნდა ჰქონდეს უცხო ქვეყნის გავლენის აგენტთან, ეს უკვე სახელმწიფო არ არის. იმიტომ რომ როდესაც შენ მიიღე პარლამენტში იმის გადაწყვეტილება შექმნა საქართველოს უშიშროების სამსახური, შენ შექმნი დოქტრინა და დებულება ამ ქვედანაყოფის, ამ სამსახურის, ამ დეპარტამენტების და მათი სამსახურეობრივი ამოცანა და ალგორითმი დღის წესრიგში კანონთან თავისებადობაში მოიყვანე, ხო? რა განსაზღვრა უნდა ორგანიზაციას, პერსონას, პიროვნებას, პოლიტიკოს, მნიშვნელობა არ აქვს ამას, იცავს თუ არ იცავს იმუნიტეტი, რომელიც მიზანმიმართულად ემსახურება შენი ქვეყნის საწინააღმდეგოდ, თუ არის ნეიტრალური ძალა, რომელიც პრობლემას უქმნის შენი ქვეყნის საზოგადოებრივ დღის წესრიგს, წარმოადგენს სადაზვერო ელემენტს და ჩასაფრებულია შენი კონსტიტუციური სიძლიერის ძირის გამოსათხრელად, ეს კანონი უნდა დაგჭირდეს ამის გულისთვის, რომ ასეთი ძალა გაანეიტრალო? მაგრამ ასეთი ძალა რომ გაანეიტრალო, უპირველეს ყოვლისა შენ თვითონ არ უნდა იყო ასეთი ძალა, ქართულ ოცნებას ვეთყოდი. და ამას რომ ვამბობ, იმას არ ნიშნავს, რომ ნაციონალური მოძრაობა არ იყო მაგალითად ესეთი ძალა. ანუ სად მივდივართ? რა პრეამბულაში ვარდებით? ჩვენ არეული ვართ. ჩვენ თვითონ ვერ განგვისაზღვია ხელისუფლებაში ვინ აკვავს და რომელ ფორმებში უნდა ვიხილოთ ჩვენ ხელისუფლება. საზოგადოება მეს არ ვიცით და უფრო მძიმე რა არის, ჩვენ არ ვიცით როგორ უნდა მოთხოვოთ ხელისუფალს იმ არსებული კანონის დაცვა, რომელიც უნდა იყოს პროტოკოლი ნებისმიერი პირისთვის, რომელიც დაქირავებულია ხალხის ხელფასით.
რაზე არის პრობლემა? რა არის გამჭირვალობასთან მიმართებაში არის პრობლემა და აქამდე მამუკა მდინარაძეს ვეთყოდი, იქ რო ჯდება ეთერში და ბაყვიროა გაწეული და 5000 ევროიანი ფეხსაცმელი აცვია და ხალხს ამ დროს 5 კაპიკი არა აქვს და 5 თეთრი არა აქვს რო და 50 თეთრი არა აქვს და 50 ლარი არა აქვს რო პური იყიდოს და პური აჭამოს საკუთარ შვილებს, ვის უნდა მოთხო გამჭირვალობა? ეს ძალიან ეფემერული თემა ხომ არ არის იმისთვის, რომ ზოგადად იარსებოს ნებისმიერმა კანონმა? ეს რისთვის არის ეს თემა შემოგდებული? აგერა ორგანიზაციები, გავლენის აგენტები დაფინანსება უცხოეთიდან, აგერა მაგ ორგანიზაცია. მე პოლიტიკური დევნილი გავხდი, კი, მაგიარა საფრანგეთმა პოლიტიკურ დევნილად გამოაცხადა ჩემი ჩემზე მფარველობა, გასაგებია ეს ყველაფერი, მაგრამ მე საქართველოს მოქალაქე ვარ. ჩემთვის ორგანიზაცია, არასამთავრობო ორგანიზაცია, არავის არ გაუქმებია. მე ამ ორგანიზაციის ანულირება არ მომიხდენია. აი ეს ორგანიზაცია არის. შემოვიდნენ, ხომაგრები არიან ჩემ ორგანიზაციაში, ყველაფერი დეკლარირებულია. და მითხრან, აი ეს ფული რატომ მიიღე იქედან, იქედან, აქედან, იქედან, აქედან, იქედან, ტრალალალალალალა. რატო ვერ გააკეთეს ეს? იმიტომ რომ არავისგან არასდროს არანაირი ფული არ მიმიღია ორგანიზაციაში და არავის ჩემთვის მუსიკა არ დაუკრია, რა უნდა მელაპარაკა, როგორ უნდა მელაპარაკა, სად უნდა მელაპარაკა, ვის წინააღმდეგ უნდა მელაპარაკა, ვინ უნდა დამეცვა და ვის კლიზმა უნდა ყოფილიყავი ვის ტრაქში. აი რა განსხვავება არის იმ ადამიანებს შორის, რომლებიც თავისუფალია და რა განსხვავება იმ ადამიანებს შორის, ვისაც ეშინია საკუთარი ულისების მიღმარა ხდება. მე რო ქონოდა ვინმეს, მე ახლა თავს კი არ ვიმართლებ ამათი გიჟი დედა მოტყან ხანდახან რაღაცაზე რო შევიკრებოდი ჯგუფი მართლა ენთუზიასტების რა და ვინ იყო ჩემ ჯგუფში, იყო ყველა სამხედროები ომის მონაწილეები და ასე შემდეგ, ხო? და ვინ დაგვეტაკა პუჩისტები და ქვეყნის დამაქცევენები და კობაია კობალაძეები და პირველი პრეზიდენტის წყვის მსროლელები და ესეთი ხალხი დამეტაკარე ქართველზე წყვის მსროლელები და მარადიორები, ხო? ხელისუფლების უკანაში მაცხოვრებლები ტიპები, რომლებსაც მკვლელები გამოზარდეს მერე. ხანდახან რო შევიკრიბებოდით და ვიტყოდით, რომ აი ამ ნაზირალამ მოვიკვლევდით თემას და ასე შემდეგ. პული არ არსებობდა იმისი, რომ აი ინვალიდი ბიჭები იყვნენ, რომ პროკურატურამდე საჩივერო დაიწერებოდა რა, რომელიმე მაღალჩინოსანზე მაგათ თავდაცვის, ხო? რო წასულიყო ეს ინვალიდი ბიჭი და მიეტანა პროკურატურამდე, ჩაებარებია განცხადება. ცრემლები მადგება თვალებზე რა. და კიდე არ მინდა სახელები და გვარები დავასახელო, რამდენ მათგანს რა ტყუები რო ქონდა შეულში, ფეხით წასულან პროკურატურამდე 6-7 კილომეტრი და ისე დაუდიეთ და ფეხით მობრუნებულან. და უშიშროება რასაკეთებდა იცი, ამ ხალხთან მიდიოდა და კიდე ჩემს საწინააღმდეგოდ გამოყენებას ჩალიჩობდა, ამას მოგცე, იმ ადგილს მოგცე, მოგონ მაგასთანავე გაანებე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და რამდენი უბედურების მომწე გახდი ჩემ ქვეყანაში ვიზია ლაპარაკი, რომელმა უშიშროება უნდა გააკონტროლოს ვინმე. რომელმა უშიშროება უნდა გააკონტროლოს ვინმე, როდესაც ეს ადამიანები ინვალიდების ომის ინვალიდების გაუბედურებით იყვნენ დაინტერესებული. მე ბატონს უპასუხებ, აგერ მოკლედ რა. კოკა ნანეიშვილს, ნუ რა აზრისა ვარ გუბასანიკი, რა აზრი უნდა ვიყო გუბასანიკი? გუბასანიკიძე არის არარაობა, ადამიანი ნაზირალა, ყველა ფერჩიკი და ყველაფრის უკანალში მაცხოვრებელი ტიპი. მე სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ მისას ვიცნობდი მამამის, მამამისი კარგი მთხრობელი იყო ისტორიის და მსოფლიო ისტორიისის, საქართველოს ისტორიისიც და მსოფლიო ისტორიისიც. წიგნი მაქვს მამამისის ხელმოწერით ნაჩუქარი და მამის შემარცხვენელია. მე ამაზე მეტ შეურაცხყოფას მაგას ვერ მივაღენებ. რა ვიცი, ახლა არჩევანი მისია უნდა სააკაშვილისიანი იყოს და უნდა ბიძინა ივანიშვილისიანი იყოს, მაგრამ მაშინ იმ უბედურების დროს რაც ხდებოდა ევანში ნაციონალური მოძრაობის დროს, მე ეს მახსოვს ქუთაისში პირადად ვიცნობდი. კონდა ეს ურთიერთობა პოლიტიკური მასთან. მე პოლიტიკური პარტიის წევრი არასდროს არ ყოფილიყავ არც ერთის, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის ძინავმა გიцоცხლე რა. მე ღემდე მოღალატებას მიმაჩნია ჩემი ქვეყნის. ვაზელინი იყო გადაქცეული და ეგ ხალს აჯერებდა, რაც უდი იყო ნაციონალური მოძრაობა და როგორი დასაჭერი და გასაუბედურებელი იყო სააკაშვილი და
დღეს ახლა მოიხსენება ჩემზე კარგად, როგორი იქცევა, რა ვიცი. ბავშვი რო ბავშვი არის, იმას კაცილებით მეტი ღირსება და ზრდილობა აქვს, ვიდრე ამ რა ვიცი მე, რამდენში გაყიდულ ადამიანს რა მნიშვნელობა აქვს რა, მაგის წონაფული რო დაიდოს, არსებობს რაღაცა, რასაც ვერ იყიდი და ვერ გაყიდი რა, მაგრამ მაგისთვის სხვანაირია ცხოვრება და არა მგონია მე ბატონო კოკა ჩვენ ვიღირდეს ისეთ ხალხს ელაბარაკი, ვინმაც პირველ რიგში საკუთარი თავის ფასი არ იცის. აი ეს არის ჩემი პასუხი თქვენ კითხვასთან მიმართებაში. შემდეგ კითხოს უპასუხებ კუჯა კუჯე საშვილი, ბატონო კუჯა, რა ვიცი, ჩემო კარგო, თქვენ მეკითხებით ლევან ვასაძეზე რას ვიტყვი და აი გულახდილად გეტყვით, მე მაღაზია უკვე ვილაპარაკე, თქვენ შეგიძლიათ გადაახვიოთ ამ ბოქსს და მოусმინოთ. მე იმას ვიტყვი, რომ ეგა ყალბი ფეოდალი და ყალბი დიდგვაროვანი, მე ეხა ცუხარე სახის რაინდის იმიჯი აქვს შექმნილი, მაგას გონია თავი იდალგო დონკიხოდი და არა მაგი იდალგო დონკიხოდი და არც ღირსეული კაცი არა, ჯობია ის ბიზნესი გააკეთოს, რასაც აკეთებს და მაინდამაინც შეეშვა სამსიყალბეებით ცხოვრებას, იმიტომ რომ მაინც მრავალშვილიანი мама მართალია, კი მრავალშვილიანი მამებივით ეს კაცი არწვალობს და არბზულობს, მაგრამ არავის ცუდი არ გამიხარდება, მე პირადად მითხოვდეს მრავალშვილიანი მამის და არ არის ასე ხელდა ჩეხილი ყოფნა სწორი საკუთარ შვილებთან და საკუთარ სამშობლოსთან. არ არის საჭირო საქართველოს საპატრიარქოს პრივატიზაცია. არ არის ეს ლევან ვასაძის საკუთრება. არც მისი პრესამსახურის უფროსის ჩათვლით ამას გეტყოდით ნამდვილად რა. კორკოტა ყალბიაო, კორკოტა მიცეს ნინულას პირში და იყოს კმაყოფილი. რა ვიცი, მე კორკოტას რა უნდა ვილაპარაკო? პირველი იყო, ვინც დამირეკა, მაშინ უშიშროება თავს რომ დამესხა, უნდა და შვამაულის როლის მორგება. აი ქ რო სარჩელი გამომეტანა მათ წინააღმდეგ რა. აი ესეთი კაცი არის კორკოტა. ხო და ახლა ყალბია, რა ყალბია, მე არ ვიცი თქვენ რას გულისხმობთ ამ ყველაფერში, მაგრამ ყველას თავის ცხოვრება გააჩნია, მაგრამ მე არავის შვამავლად არ დაუდგები მითუმეტეს უშიშროებას, რომ თავისი ინტერესები შეასრულოს და წავიდეს მიზეთ თავის ტრაქს მიხედოს ჯობია რა. ეგრე არის ჩემი პასუხი მაგის მიმართ. დაარჩენი სამამდე საქართველოში არსებებს ესეთი მოღალატეობრივი ტიპები. რაღაცას მეკითხებიან და ყველაფერს ვერ უპასუხებ რა. უშიშროება რაზე დაგესხა თავს, ბატონი გუჯა მეკითხა. ბატონო გუჯა, რაზე დამესხა თავს და იმაზე, რასაც ახლა თქვენ უსმენთ რა. არსიამოვნებდა სიმართლის საუბარი რა. და ზოგადად ახლა გულახდილად გეტყვით, აგერ არის ჩემში, ჩემ ხელში არის ის უშიშროების ფაილები, რომ გავრცელდა და ბევრჯერ მითქვია რა. თავის დროზე ძალიან იმათ ვიყავი რა, ჩაძირული 3000 ფაილია გავრცელებული და იმ დონის ჭუჭი იყო ალბათ შიგნით დაწერილი, რომ მაგის გაფიქრებას არ შემეძლო, თუმცა ჩემ ქვეყანაში როცა ცხოვრობდი რეალური წარმოდგენაც მქონდა. ვინ იყვნენ და რა, ხელხის ძირში რომ მიმიფსია, ისიც კი დაწერილი ქონდა უშიშროების თანამშრომელს. თუ დაინტერესებს ადამიანები და ადამიანების განადგურება, აუცილებლად წავლიან მათთან კონფრონტაციაში ბოლომდე რა. აი ბატონი წერს აკერ. წაგიკითხავთ. სამწუხარო რეალობაა ისა, რომ 90% ვინც არის ახლა ხელისუფლებაში, ყველა ნაციონალია და რომ გახადო ეგ თეთრი პერანგი, უცნებას გულისხმობ, ყველას წითელი მაიკა ეცმება ნომერი 5-ით. გეთანხმებით ბატონო ჩემო, ესე არის აუცილებლად, მაგრამ მე კიდე ერთხელ გეტყვით რა, ჩვეულებრივი ადამიანები ხო საქართველოს მოსახლეობა ფაქტიურად დაყოფილია ორ ბანაკად, წითელი და ლურჯებად ხო, კოცებად და ნაცებად. მე ახლა სხვა პატარა აფილირებული ელემენტებს მე ახლა ძალებად არწვლიკ შალიკონად ლათელაშვილებს და ამ პროჭკოშიებს და იმის მე საერთოდ არ უძახი ძალას რა.
მაგრამ იქ ხوارიან არიან გარჩი ადამიანები, რომლებიც რაღაც დონეზე ემსახურებიან ამ ყველაფერს, რა ზოგი ქვეცნობიერი, ზოგი არაქვეცნობიერად. მე არ მივიჩნევ სწორად, რომ ადამიანებს შორის იყოს დაპირისპირება ის, რომ ნაცია და ის, რომ რუს ქოცია და ის ასეთი აზროვნებისა, ეს უნდათ რა, რომ ადამიანებს შორის იყოს მარადიული პრობლემები, იყოს სულ გაღიზიანება, იყოს სულ დაპირისპირება, იყოს ბევრი უნდობლობა. ეს არის თანამედროვე ომების ყველაზე ძლიერი ბერკეტი, რომ სამოქალაქო საზოგადოება გახადონ ერთმანეთის მტერი. ყველა ერთი ნაგავე გეთანხმები ამ შემთხვევაში ნამდვილად ასე არის რა. კი ბატონო, აუცილებლად. აგარ ბატონის ამ შეკითხვას. წავიკითხავ ამ შეკითხვას ამერიკული, რუსული და თურქული აგენტურიდან, რომელი უფრო საზიანოა. საზიანო საქმეს აკეთებს საქართველოს და რომელი უფრო შეიძლება სარგებლის მიღება, რომლისგან უფრო შეიძლება სარგებლის მიღება. აგენტურისგან სარგებლის მიღება, ჩემო მეგობარო, არც ერთისგან არ შეიძლება. იმიტომ რომ წარმოუდგენელი აგენტმა შენ ბუდეში დადოს შენი ქვეყნის და ერის და საზოგადოების სასარგებლო კვერცხის, აუცილებლად წავა და იმ ქვეყნის ბუდეში დადებს კვერცხს, საიდანაც ის იმართება. ეს არის ძალიან მარტივი ჭეშმარიტება. რაც შეეხება გეოპოლიტიკას, დამკვეთებს ამ აგენტურული დაჯგუფებების, რითაც არის საქართველოს დაქსელილი, ნამდვილად არის ესეთი მოძრაობა ჩვენს ქვეყანაში. თურქეთზე მე არაერთხელ მილაპარაკია, რომ ეს არის აზავეტური ქვეყანა, რელიგიად მებრძოლი ქვეყანა და ერდოღანი, რომელსაც აქ გავლენა საკმაოდ ძლიერი პოლიტიკური, ბევრმა შეიძლება სხვანაირად შემომედაოს, მაგრამ ეს ასია. სხვა თამაშ თამაშობს აბსოლუტურად რა, ვიდრე ევროპის ინტერესებია, ვიდრე ამერიკული ინტერესებია, ვიდრე რუსული ინტერესებია და ზუსტად რომ უკრაინას არ აწვდის იარაღს და მათ შორის შეწყვიტა რამოდენიმე პარტია ბაირახტარის მიწოდების შემდეგ, ეს იყო ზუსტად ის მოვლენა, რომ რუსეთმა სომხეთის მიმართულებაზე დათმო ყარაბახი თურქული ინტერესების სასარგებლოდ და თურქეთმა ხელგაშლილა დაუჭირა მხარი აზერბაიჯანის ოპერაციას ყარაბახში. აი ეს იყო მათ შორის კოლაბორაციის შედეგი. ამიტომ ახლა ვილაპარაკოთ მაინდამაინც, შორი ჩვენგან ყარაბახი არ არის და თურქეთთან პირდაპირ საზღვარი გვაქვს, რომ იმაზე არ ვილაპარაკო, რომ ჩვენი ისტორიული დაუძინებელი მტერია. მე ახლა არ შევარ სიღრმისეულად ამ პროცესების განხილვაში, მაგრამ თუ გადავირბენთ ამ საკითხს, უნდა გავითვალისწინოთ და აუცილებლად, რომ განსაკუთრებით აჭარაში თურქული სახელმწიფო ძალიან წარმატებულად იყენებს რელიგიური სეპარატიზმის თანამედროვე ომის ესეთი მიმართულება რადიკალურ ფრთას და ამას ჭირდება ყურადღება. თორე ბევრი მუსლიმანი მეგობარი მყავს და არ შეიძლება რელიგია გაიხადო ბრძოლის ელემენტად და ვინმე ებრძოლო იმის გულისთვის, რომ ლოცვა უნდა რა. ეს არის ყველაზე არაქრისტიანული საქციელმა. როდესაც უკვე რელიგია ხდება შენი სახელმწიფოს ნგრევის, როგორ გითხრათ ახლა, ხელთათმანი, რომელსაც ხელზე წამოიცმებს ესა და ის სახელმწიფო, ხო? მაშინ უნდა არსებობდეს ამისთვის სპეციალური სამსახურები და კიდევ როგორც გითხარით, ამას არ ჭირდება რაღაც სპეციალური კანონი, რომ დაჯდება და მიიღოს, მიღებული უნდა ჰქონდეს და დირექტივა უნდა იცოდეს და უნდა ჰქონდეს თავდაცვა უშრობის თანამშრომელსაც და გორჩი დგომა სახელმწიფოს. რა შეეხება რუსეთს, რუსეთის აგენტურა რა არზის დღესდღევანდელ ქართულ ოცნებაში? აბა ვინ არიან ეგენი, საიდან მოდიან ეგენი? ან ნაციონალურ მოძრაობაში არის და აბა ხოშტარია დღეს საიდან იღებს ფულს, თუ არა რუსეთის კულტურის სამინისტროდან? არ შეიძლება ასე ლაპარაკი. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მტრები და აგენტები მაგალითად ვეძიოთ რიგით ადამიანებში. თუ რიგით ადამიანებში უცხო ქვეყნის სპეცსამსახურს აქ დაინტერესება, ათმაგი დაინტერესება აქ ასეთ სამსახურებს მაგალითად სახელმწიფო შიგნით ორგანიზმებში და ოპოზიციაში, ხო? და სწორედ ამაზე მაქვს მე ლაპარაკი და ამაზე მაქვს მე საუბარი, რომ
სახელმწიფო რომელიც ქმნის ელემენტებს კონტროლისთვის და თავდაცვისთვის ის აუცილებლად ახდენს ასეთი ელემენტების განეიტრალებას და წარმოუდგენელია შენ სახელმწიფოს მაღალჩინოსნებს არ მოთხოვა, რაღაც გახარია იყო რუსეთიდან იყო ივანიშვილი არის რუსეთიდან არის საქართველოს პარლამენტის წევრებს უამრავ რომადგან რუსულ ჯარში აქვს ნამსახურები და რუსული პასპორტები აქვს და რა გამოხვიდა და იქ უბრალო ადამიანს დაეტაკო და უთხრა ორგანიზაცია რო შექმნენ და ფინანსებას როგებულო წერი ხარ და აგენტი ხარ ეს მაინც არ არის სწორი და მით უმეტეს როდესაც შენ გინდა შექმნა მექანიზმი რომლითაც გინდა გააკეთო შიდა კონტროლის ელემენტი ამათ რო კანონი დაწერეს მეორმა შეიძლება არის ის რაზია ლაპარაკი მაგრამ კანონში მიმდებული არის ესეთი ფორმა რო იუსტიციის სახლის თანამშრომელს რომელიც არის წარმომშობი კონტროლის მექანიზმის ხო შეუძლია შევიდეს და ვიღაცის პირად ტელეფონში ნახოს მაგალითად მესიჯები და ასე შემდეგ და ასე პირადი სახის ინფორმაცია ანუ ქართულ ოცნებას ეშინია უშიშროების სახელის გამოყენება პირადი პოლიტიკური ინტერესებისთვის დგას დღეს რიგში ესეთი რაღაც დისკრედიტირებულია ამ ხელში სამსახური და ცდილობს რომ ეს ფუნქცია გადაავალოს იუსტიციის სამინისტროს რომელსაც არალეგალურად მისცემს დავალებებს უშიშროების სამინისტრო აი ასეთი ფორმის არასახელმწიფოებრივი პირამიდა გვხვდება ჩვენ იქ სადაც ჩვენ დღეს ამას ყველაფერს უყურებთ ამ ფორმით რასაც უყურებთ რთულია ხო ამის ჩვეულებრივ რიგით მოქალაქემდე დაყვანა და რთულია მაგრამ რა გითხრათ ახლა გააზრება მით უმეტეს უფრო რთულია თუ ვინმე არის დასასჩელი დღეს აგენტურული სამსახურებისთვის ეს არის ქართული ოცნება მაგალითად პრეზიდენტად რო დასვა ადამიანი რომელიც ქართული ენა არის ის და რომელიც ანტიკონსტიტუციურ გადაწყვეტილებებს ღებულობს და ბოროტად იყენებს შეწყალების უფლებას აგერ გეტყვით რა აგენტი აგროვებს მასალებს რომ მე ყველაფერზე დაგითანხმოს მაგ ისეთი სამსახურია ყველგან ყველას თავისი რგოლი გააჩნია დაზვერვის სამსახურს ანტიკური დროიდან აქვს ისტორია და ახლა მე დაზვერვის სამსახურის ისტორიაზე ვერ დაგელაპარაკებით ამ ცოტას არ არის ის ფორმატი მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს ამას ინფორმაციის შემგროველი ბელი გაგიკეთებს თუ მისი პატრონი რომელიც მე სტრატეგიულად დაგისახავს შენი გაუბედურების გეგმას ორგონია თქვენ სახელმწიფო ერთი ადამიანი ხო არა სახელმწიფო შედგება ადამიანებისგან ვინც მართავს საზოგადოებას და გავლენა აქვს ძალაუფლებაზე და როდესაც ასეთი პირის შესწავლა ხდება და მუშაობა ხდება და ამ ქვეყანას ყავს ინსტიტუტები რა ძლიერ ქვეყანას ყავს სადაზვერო ინსტიტუტები რომლებიც ანალიტიკურად ახდენენ ინფორმაციის შესწავლას შემდეგ იგეგმება მოქმედების სტრატეგია ახლა იმას უგულისხმობთ ივანიშვილის მიმართებაში რა ვიცი ახლა ივანიშვილი არის გადაღეჭილი ადამიანი რა ყველა პატარა ქვეყანას რატომ ხავს ვიღაც მფარველი და ჩვენ არავინ მაგალითად აი ჩემო კარგო გულახდილად გეტყვი მაგაზე მიფიქრია და ჩვენ რო ღმერთი არ ყავდეს მფარველად ახლა მე არ ვიცი რამდენად მორწმუნე ხარ თქვენ მორწმუნეობაში იმას არ გულისხმობ ფევანდელი ყანტურიზმის ენაში იყო ჩართული რგოლში მაგრამ არსებობს რაღაცა რა სამართალი კაცობრიობაში არსებობს რაღაც ფორმა რა ჭეშმარიტების ღმერთის ურთიერთობის ყველაფრის ღმერთი რო არ ყოლოდა მფარველი ან შაჰაბასის დროიდან ან დღემდე არ არსებობს ერთ-ერთი მოტივი რომ ჩვენ სახელმწიფო უნდა ჰქონდეს ქართველებს რა აქამდე მომსპარი უნდა ვიყო ღმერთი მფარველობს აი ესა ჩემო ჯიგარო შენ კითხვა შეიძლება არალოგიკური პასუხია მაგრამ სხვა პასუხი მე არ გამაჩნია ჩვენ ქართველებს მონათესავერი და მეგობარი არ აქვს ჩვენ წრებში ვცხოვრობთ ირგული და საკუთარ თავსაც ვტრობთ წარმატებით მათ შორის მინდა მოგახსენოთ აი ეს არის ამიტომ დღევანდელ ვიდეო ბლოგში მე გულახდილად გეუბნებით თქვენ რომ ეს გოშიების პარტიების არსებობა მისი შექმნა მისი დღევანდელი ბედი თუ ახლოს მომავალი ეს არის ქართული ოცნების თამაში და ბიძინა ივანიშვილის ფლირტი რუსეთის სპეცსამსახურთან მე არ ვიტყოდი რომ სახელმწიფოსთან
ეს არის ევროპულ სტრუქტურებთან საკუთარი თავის მართლების საშუალება, რომ აი მე აქ ამ ძალებს დისკრედიტირებულს პრორუსულს არ ვაძლევ მის უფლებას ხელისუფლებაში მოვიდეს, თუმცა ამან ვერ უშველა, მინდა გითხრათ. 425-მა კაცმა მიიღო იმის გადაწყვეტილება, რომ ბიძინა ივანიშვილს დაედოს კლეშუბში. და ალბათ ჩემი ინფორმაციით და ჩემი აზრით, მე ზუსტად ამას ვერ გეტყვით, მაგრამ წინა საარჩევნოთ მოახდენენ ივანიშვილის დასანქცირებას. და რა თქმა უნდა, ეს იქნება ძალიან მძიმე გადაწყვეტილება თვითონ ქართველებისთვის რა. და რატო მაგალითად ქართველებს გაუჩერდებათ უვიზოდ მიმოსვლის უფლება, აუცილებლად გაუჩერდებათ. და არასწორად ხდება ბევრი რამის აღქმა. კი არის, რა თქმა უნდა, მე არ ვლაპარაკობ, რომ ჩვენ რომელიმე საზოგადოების წევრი, მაგრამ ნებისმიერ მონაპოვარს უნდა შენახვა რა. ნებისმიერ მონაპოვარს უნდა შენახვა შენი ხალხის საკეთილდღეოდან, როცა 24 საათი ბიჭო იმას ლაბარაკობ და ყვირი, რომ ევროპული იდეებით მაცხოვრებელი ძალა ხარ და იზორია ყავს, ჩაჩიბაია ყავს, ივანიშვილის ქვედა ელემენტები ყავს, კიდე რა მურუსიძეები და მარტიბები ყავს. ყველაზე მცირე ეს იმას ნიშნავს, რომ შენ არ ახარ ევროპული საზოგადოება და სახელმწიფო რა, რომელ დეკლარებას უკეთებს ყველაფერს რა. უნდა ეს სიცრუე, რა თქმა უნდა, მივიდა კულმინაციამდე, ეს არასწორი თამაშები მივიდა ამ შედეგამდე და რა თქმა უნდა, ეს იქნება ქართული ოცნების დასასრული, ალბათ თუ ბოლომდე ავტორიტარულად არ აიღებს ძალაუფლებას ხელში და ეს იქნება საბოლოო შეტაკების წერტილი ამ ორ დესტრუქციულ ძალასთან და მე ახლა ბევრჯერ მითქვია და დღესაც ვიტყვი რა, იმიტომ ქოცებს ძალიან კარგი ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ნაცები ქვეყანაში არალეგალურ იარაღს ინახავენ. და ინახავენ ამას 2008 წლის შემდეგ განსაკუთრებით რა. ნიკა მეკითხება, რომელი ძალა არისო ამ ეტაპზე რეალურად საქართველოში, ამ წუთას პოლიტიკური ძალა არ არსებობს რეალური. არსებობს ხალხი. საზოგადოებას ვერ დავარქმევ რა. მოგვიანებით უპასუხებ შენს შეკითხვას, კომენტარებს, მე დავასრულებ ჩემს წინადადებას რა. რა უნდა ქნას ხალხმა, კიდე ეს ცალკე საკითხავია, მაგას თუ მკითხავ, მაგრამ ხოდაო, ეს 2008 წლის მერე იარაღი, რომელიც პირად შემადგენლობას მოპარეს, საკუთარ ჯარისკაცებს და ოფიცრებს მოპარეს იარაღი. მათ შორის ჩვენც, მეც იქ ვიყავი და ჩვენი საშტატო იარაღები მოიპარეს და მერე დააბრალეს რუსებს, რომ რუსებმა წაიღეს, მაგრამ ის რუსებს არ წაუღიათ. ისინი ნაცებმა ჩაფლეს მიწაში. და ვინ შეეცადა იმ საბრძოლო მასალების გადარჩენას, ის ხალხი დაიჭირეს. და ლამის ქვეყნის ხალათისთვის გაასამართლეს, ვინ გიკითხებოდა შენ ის იარაღები უნდა დაკარგულიყო. ანუ და ჩამოწერულიყო, მერე ნუ ვაინასიოს სპიში და დღეს რო დაჭirdება და ელოდებიან მაგ მომენტს, როდესაც ქართველი ქართველს ესწრის და ზუსტად ეგ დღე ხო როგორც კოცებს ისე ნაცებს ყავთ კაცო ისინი რა, ვინც გადატრიალებებს ახდენდნენ და აუბედურებდნენ ქვეყანას. აბა ვინა დევიჭანკოტაძე? ჩაულებრივ სისხლის მსმელი ტიპია, რომელიც კობალაძესთან ერთად ქართულ ხალხს ესოდა ტყვიას რა. შეკითხვა დამისვა დავით საქართველოსა და სომხეთს შორის არამეგობრული და გაციებული დამოკიდებულება გარე აგენტურის ზეგავლენის დამსახურებაო? რა გითხრათ, ჩემო კარგო, როგორ მომგმართო არ ვიცი, ფსევდონიმით გიწერია სახელი და გვარი, მაგრამ სომხები პროჯები იყვნენ, ამაში ახლა მაინდამაინც ვიღაცის დიდი დამსახურება არ არის. მე ახლა ვერ ვიტყვი, რომ დიდი სამეგობრო წრეები მყავს მათში, მაგრამ იქაც ვიცნობ ადამიანებს, ვინც ინდისიერი და ნამუსიანი ხალხია. ა სახელმწიფოთა შორის ესეთი დამოკიდებულება გამოდის იქედან, რომ სომხები ყოველთვის ცდილობდნენ მიეღოთ მეტი სარგებელი რუსეთიდან და ამ დროს გახდნენ ჩოულებივი გავანტიურის მსხვერპლი, იმიტომ რომ ყარაბახის მაგივრად ხელში შეჭდათ სამში წელი. ესა ჩემი პასუხი. და რაც მაგათმა გააკეთეს აფხაზეთში ბაგრამიანის ბატალიონით ქართველების წინააღმდეგ, ამის პატივა და დავიწყება ესე მარტივად არ უნდა ხდებოდეს რა. ა
მერე მიწერს ქვევით რომ რადგან ისტორიის მანძილზე ჩვენ და სომხები სულ მეგობრები ვიყავი და ოღონდეგენი ზოგჯერ უღალატობდნენ. არა მე არ მიყვარს ახლა ნაციებზე ასე ხუმრობა, ნამდვილად გეუბნებით მე უცხოეთშიც ბევრ სომეხს ვიცნობ და ძალიან კაი ბიჭი და ძალიან კაი ადამიანია, მაგრამ მე ვფიქრობ რომ როდესაც სახელმწიფოზე ალაპარაკი და სახელმწიფოს ცვლილებაზე და გეოპოლიტიკის ცვლილებაზე ალაპარაკი მით უმეტეს უკვე ძამბევ რამეს ექნება ძრები სომხეთში ყარაბახის საკითხის შემდეგ, ხო? და თვითონაც აზერბაიჯანთან ექნებათ უფრო ცხელი დიალოგი, ალბათ ფართო მასშტაბიანი მშვიდობის შესახებ და რეალურადაც შეხედავენ თავიანთ მდგომარეობას, ხო? გაცილებით შეიცვლება ეგ დამოკიდებულება. ზოგ გეოპოლიტიკის დამოკიდებულება რა. მე ასე მიმაჩნია რა. დევი ჭანკვეტაძე სომეხიაო? არ არის სომეხი, ეს არის იეზიდი. ქართველობას იბრალებს. ქართველი არ არის, მის ძმასაც ვიცნობ. ეგ ჩვენთან ერთად მსახურობდა ბაზაზე, ეს გამოყლებული დივი იყო და ეაგითხართ ახლა რა, არა შეჯდა მწერი ხესა რა იყო გვარი მისიო რა თქმა. რა უნდა გითხრათ? მის ძმას რა დაემართა, რას დაემართა, სხვა კაცს რო დამართნოდა ეს და გავარდნოდა იარაღი, ალბათ გადაასახლებდნენ მაგის გულისთვის და თვითონ ყველაფერი მშვიდად ჩაუთვალეს კოცებმა. ასე რომ ესენი არიან ერთი კლანი ჩემო კარგებო. არა რაისგან არ იქნება არა რაიცა ესეთი ნათქვამი როა, ეს უბრალოდ ისეთი მომენტია და ჩუქნიან ხმლებს და ჩუქნიან იარაღებს ერთმანეთს და წერენ სიგნებს ერთმანეთზე, თვითონ გმირები იყვნენ და ასე შემდეგ და არიან ბედნიერები და ერთი ესე ჩათლახობს და ის კობაკობალაძე აგერ აფხაზეთის ომში დაღუპულების დედას 1000 ლარიან დახმარებას პარავდა, იმის გაკეთება უნდოდა რა. არ მინდა მე ყველგან ბლოგები მაგ დადებული ამაზე და ნალაპარაკები მაგ და ხარ არ ვიცი ახლა რამდენჯერ უნდა მიყვი ამგენის პროჭობას, მე დავიღალე რა ამდენი ლაპარაკით აი ამათი მხილებიდან და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ამათვის მტკივნეულია რა. ეგენი არიან პროკესერაშვილები, პროივანიშვილები, პროსააკაშვილები, ესენი არიან ერთი מחორკა, აი ყველაზე მიუღებელი საზიზღარი არსებები არიან ამათ ხელში ატყეს ქვეყანა რა. გახრწნილები, ნარკომანიით მოვაჭრეები და მთელი სისაძაგ და თქვენ რა გონიათ რა. ყველგან არის ზედმეტი ნაკლები პრობლემები, მაგრამ ესეთი დამოკიდებულება ხა ჩვენს ქვეყანაში რო არის ესეთი, მაინც არასდროს არ ყოფილა ვიტყოდი რა. რითი არიან ნაციონალურ მოძრაობაზე უკეთესი, თუ იძახიან იმას, რომ არ არიან ნაცებზე მეტი უარესი რა. არა, ძალიან მძიმე შემთხვევები გვაქვს. ძალიან მძიმე შემთხვევები გვაქვს ამათი არსებობით და ამათი პოლიტიკური ტანით. საქართველოს თუ არ დამთავრდა რა ლობირება, სიხალბის ყოველთვის ესე იქნება რა. უნდა გაატარო კანონი, რომ ვინც პოლიტიკაში არიო, ნამყოფიო, ვეღარ მიიღოს მონაწილეობა. ნიკა, მე არ ვიცი საერთოდ ზოგად გლობალურ სამართალთან რამდენად იქნება ეს აზრი თავსებადობაში, მაგრამ ხო, თუ ქართველებმა საერთოდ ზოგად კანონმდებლობას, სოფლიო კანონმდებლობას თავი არ დავანებეთ და საკუთარი ინტერესების მიხედვით არ დავიწყეთ ფიქრი, ჩემო მეგობარო რა, ამდილად არაფერი არ გამოვა. მე ბავშვი ვიყავი და ეს ჩათლახები იყვნენ ხელისუფლებაში და ძალაუფლებაში, გავიზარდე და ეს ჩათლახები იყვნენ ხელისუფლებაში და ძალაუფლებაში. რა ვიცი, ახლა 40 წელს მიუკაკუნე უკვე ლამის და ეს ჩათლახები არიან ხელისუფლებაში, სულ ეგენი მახსოვან რა. ამიტომ ამდილი გითხრათ, რომ რა რისი ბრალია ეს ყველაფერი? მაინ თითეული ჩვენგანის ბრალია, რომ ჩვენ არ გვინდა ცვლილებები, თორე ჩვენ რომ გვინდოდეს ცვლილებები, ხო? ამისთვის ჩვენ გავირჯებოდით. ახალგაზრდას რასაც უყურებ მე, ეს არის გაბრუებული ახალგაზრდები. აი ხაზარაძე რო იყო თავის დროზე მისი კაგების გავლენის ბოზი, ჩანერგილი იმაში სტუდკავშირში, დღესაც ანალოგიური ტიპები არიან, ანალოგიური სიტუაცია არის, რა თქვენ აგონია რამე განსხვავებულია. დღეს არის აი პატარა პრო ხაზარუშკები გამოსული და იძახიან სტუდენტები ვართ ჩვენ და ისა ვართ და ისა ვართ. როცა ჩოულები მოქალაქეს უჭი, როცა ბავშვები შიმშილით იყოცებიან და გაეროს მონაცემები, უკვე წელიწადში 300 ბავშვი აღარ აკვდება, 800 ბავშვი უდება, შეიძლება მოტყუნო სტუდენტი თუ ხარ და ქვეყანაზე გული შექმნა, მაშინ ზატრაჟიზი ხარ. არა, ვიღაცამ უნდა დაუკრას მუსიკა, რომ ამათმა იცეკონა. ეგ არის რეალობა რა. სიყალბე უნდა დავამთავროთ. სიყალბეს თუ მოვერევით, მაშინ მოვერევით ყველაფერსა. მე ასე ვფიქრობ ამაზე.
კარგია თქვენთან საუბარი და ზოგადად ამ თემაზე საუბარი და ურთიერთო მე ყოველთვის ვცდილობ ჩართვა გავაკეთო ამ მიმართულებით და მქონდეს საუბარი ამ მიმართულებით. მაგისტვის ყოველთვის ნახავთ რომ დროს რაც არ უნდა დაკავებული ვიყო, რაც არ უნდა გამოწვევები ბევრია რა თქმა უნდა ადამიანი როცა უცხოეთში ემიგრანტი ხარ და ვისაც არ აქვს მაგის შესაძლებლობა იცხოვროს სხვა ერში და რეალიზირებული ადამიანი იყოს ეს მისი პრობლემა არის მაგრამ არის კატეგორია ისაც აქვს ამის საშუალება მეც მათგანი ვარ როგორც 2 მილიონ 800 000 კაცი განდევნეს ჩვენი სამშობლოდან აი 2 მილიონ 800 000 კაციდან ერთი ვარ მეც არა ეს იმას არნიშნავს რომ მე ჩემ ქვეყანაზე გულის ტკივილი გამინელდა ასე შემდეგ ასე შემდეგ წარმოუდგენელია რა სანამ მე ცოცხალ ვიქნები და პირში სული მეკნება ყოველთვის ვიქნები მე ჩემი ქვეყნის ერთგული მე ამის ვალდებულებას ფიცი მაქვს მე ჩემი ქვეყნისთვის მინიმუმ ჯერ როგორ ჩარის კაც და მე როგორ ოფიცერს როგორ შეიძლება მე ესეთი რაღაცა დავიწყო ასეთ რაღაცას დავიწყებ მე დავივიწყებ ჩემს პერსონას და ეგ იქნება და ესე იქნება და ესე იქნება რა დაგემშვიდობებით შემოკარგებო გისურვებთ სიმშვიდე სიწყნარეს და რაც მთავარია სიმართლეში ცხოვრებას და ყველას ვთხოვ რომ ვინც უყურებს გამოიწეროს ეს ჩემი გვერდი თუ გამოწერილი არ აქვს იმიტომ რომ ჩვენი ერთადერთი კომუნიკაციის საშუალება არის ეს სივრცე ბატონი ალექსანდრე წერს რომ ძალიან ბევრი პრობლემაა კი და უფრო მეტი პრობლემა რა არის ჩვენ ამ პრობლემებით ცხოვრობთ ჩვენთვის ეს პრობლემა არის ყოველდღიური ჩემო კარგო ნიკოლოზ გურგენიძეს ვამს კითხოს რომ რას ფიქრობ მომავალ არჩევნებში რა უნდა ვიფიქრო ზიმე ვითარება იქნება ძალიან ბევრ რამეზე იქნება ეს ყველაფერი დამოკიდებული ჩემო ნიკოლოზ მე ვფიქრობ რომ მშვიდობა კონცების მიერ აკრული სიტყვა ტრაფარეტივით ესეთი ფსევდო მშვიდობის დასასრულის დასაწყისი იქნება ეს მომავალი არჩევნები ბატონი ვეფხვია წერს რომ მარტო ლაბარაკიო არაფერით გამოვა და საჭიროა ახლოდანო სწორი ქმედებები. მიდი მოქმედე მე. მინდა მე დაგიშალე ბატონო ვეფხვია მოქმედება? რა ვიცი, მეტი რა უნდა მექნა? ასეულობით აქციის მონაწილე ვარ და ათეულობით აქციის ორგანიზატორი და რითიც დასრულდა ეს აბოლოო ჯამ შევხედეთ, ხო? მოქმედება ის იყო რომ ყველა ტრაგისაცევა უჭირდა და გამოსვლა უჭირდა. კვერჩი დგომა უჭირდა ერთმანეთის, ესა რეალობა რა. ხო და ხარ აგითხრავა, მოქმედება მე იარაღი შე რა გონია მოქმედებაში თუ გულისხმობ იმას რომ პასუხი გასცე ყველა ნაძირალას რომელიც შენ ქვაზგეს სვლის, თუ ფიქრობ იმას ადამიანზე წაგიყვანს ეს ყველაფერი. აი მაგალითად ძალიან მარტივ მომენტს გეტყვი რა. ხელისუფლებამ ვერ აიტანა ის რასაც ვაკეთებდი, ხო? ხილება მათი კრიმინალის, კორუფციის, მათიცოლების, ნეპოტიზმის, ბიუჯეტის წვლილის და ასე შემდეგ და იმის მაგივრად რომ ჩემთვის დაედოთ კანონსაწინააღმდეგო ქმედება წინ და სამართლთან შესაბამისად ყოფილიყავი, ან გასამართლებული, ან დაკავებული, გადაწყვიტა დესტრუქციულად თავზე დამსხმოდა რა, ნაბიჭვრალათა ხროვით. და რა უნდა მექნა მე? მოქმედებას თუ გულისხმობ ამ აგრესიისთვის უნდა მეპასუხა აგრესიით? აი დაუშვათ და ეგრე გამაგრე მოქცეულიყავი. რა იქნებოდა შემდეგ რა? ვერ მოვერეოდი? ხუთკაც შეიძლება ვერ მოერიო, მაგრამ როდესაც სამხედრო ხარ, როდესაც გააქვს იერარქთან ურთიერთობის გამოცდილება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში შეიძლება ოპერატესობა იმდენად დიდი კონდეს, რომ ისინი დუელის ღირსადაც არ ჩათვალო, მაგრამ მე რა იქნება? მე ადგებიან დაგიჭერენ, იტყვიან აგერ ყოფილი სამხედროა, იერარქთან გამოცდილების ურთიერთობა ქონდა, მოხდა ჩხუბი ხულიგნობის ნიადაგზე, ხოდან ამან თავი ვერ შეიკავა და ამიტომ მოხდა ეს შემთხვევა და იერარქისტარებისთვის ცალკე მოგიტყდნენ დედისტრაქს, ჩაგსვამდნენ ციხეში და ვიღაცას თუ დაჭრიდი ან მოკლავდი იმას კიდე ზევიდან დაგიმატებდნენ და საბოლოო ჯამში რა მოხდებოდა? ათეული წლებით განეიტრალდებოდი ყველაფრისგან. აი რა მიცის არასწორმა მოქმედებამ. შენ რომ შემოდიხარ ამ ურთიერთობაში, შენ უნდა
უნდა იყო მზად იმისთვის, რა შეიძლება შენ გაგიკეთო. აი, ამიტომ უნდა იცოდე რა სად უნდა დაიხიო ტაქტიკურად, თუკან რო საჭიროების შემთხვევაში აი ამათ მოთხოვო მე პასუხი სამართლებრივად, თორე თუ მაგალითად ამ დონეზე დადი, ღორების დონეზე თუ ღორი გახდი და იქ დადი ღორების დონეზე, მაშინ აი ძალიან მარტივი შეხა ვაპირებდი რომ დასრულებას, მაგრამ აღარ დავასრულებ, მინდა გავცი ამ შეკითხვებს პასუხი რა. ადამიანი რომლებიც აი თქვიფება ამ ნაძირლებთან ერთად ესეთ მძიმე ურთიერთობაში რა, რითი იქნება ამაცე უკეთესი? აი რითი იქნება? არანაირად არ იქნება, იქნება მაგნაირი. თუნდაც გაიმარჯვო იმ ომში, იმ დესტრუქციაში, რომელსაც ისინი ქთავაზობენ. აი ეს კოლექტიური იზორიები, ეს ჩაჩიბაიები, ეს ბიძინაივანი შვილები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მაცე უკეთესი ვერ გახდები. ჩვენი მიზანია ვამხილოთ, ეგენი აი თქვენ ახლა ხელნაყოფით იცნობაო, რა თქვა მია, ხო? შეხედეთ ბიძინაივანიშვილს, მისი შვილი როდეს საქართველოსთვის იბრძოლებს, აი ეს ბერაივანიშვილი საქართველოსთვის ჯარში წავა, ომში წავა, მით უმეტეს თუ რას იზამს? გამოვა და ილაპარაკებს დედაზე და დედის ღირსების დაცვაზე და ესეთ ყალეობებზე ილაპარაკებს და დაურეკავს მე ღარიბაშვილს და ეტყვის იმას, როგორ უნდა დაეხმაროს ვიღაცა, რომ ვიღაცა ჩააჩმოროს. აი ეს არის ბერაივანიშვილის კაცური ღირსება. აი ესეთი შვილი გაზარდა ბიძინაივანიშვილმა და ასეთი კაცი გვიზის დღეს პოლიტიკურ მართველობაში. და როგორც არის ბიძინაივანიშვილი, ისეთი არის მისი გარემოცვა. აგერ მაგალითად გერმანიაში იზორიას დაქვემდებარებაში ქართულ საელჩოში მუშაობს გომელაური შვილი, რომელიც სექსუალური სკანდალის გამო არის გარიდებული. და იმ ხალხს, ვინც გერმანიაში ამდენი ხნის მანძილზე წვალობდა, ჯერ მარწყვის საკრებად წაიყვანეს და იქ ჩატოვეს. და 1000 მამაძაღლობა და მაიმუნობა ეს უშველის გასამართლებლად, რომ გომელაური შვილი დაიცავს მათ ინტერესებს. მე არ ვიცი რომელ კანონზია ლაპარაკი, რომელიც ჩვენ უნდა მივიღოთ, მაგრამ კანონები ძალიან ბევრი არის მიღებული. ისი შესრულება თქვით თქვენ, კანონების შესრულება თქვით. და კიდე ერთხელ ვიტყვი რა და გავიმეორებ ყოველთვის, არაფერი არ შეცვლილა იმ დროიდან, ქრისტე დაბადებული არ იყო ჯერ პლატონმა, რო თქვა ეს სიტყვები ანტიკურ საბერძნეთში, რა შავკვათ მინდა კანონები თუ ხელისუფლებაში ნაძირლები ზიან. და არ ზის დღეს ხელისუფლებაში ნაძირლები? არ არიან დღეს ხელისუფლებაში ნაძირლები, გეკითხებით მე თქვენ? და არაპირებენ ხელისუფლებაში მოსვლას კიდე ნაძირლები? რა არის გამოსავალი, რა არის ლაპარაკი არშველის, ლაპარაკი არშველის, რა არის გამოსავალი, იცი? რევოლუცია არის გამოსავალი. ოღონ ისეთი კი არა, ეს არა ქვია დროშაზე რო არიან წამოგებული ეს პატარა გოგობიჭები და დროშის უკან თელიტარი ნაციონალური მოძრაობის რო არის და სააკაშვილი რო აკეთებს ციხეებიდან, განცხადა თვითონ ციხეში როზის, ე ჯერ სამედიცინო ემიდან რო ყვირის იქედან, რო აუხ მე ასე და მე ისე და მე ისე, ის უნდა იყოს გადაყვანილი ისეთ საპყრობილეში, როგორც დაიმსახურა ამ ნაბიჯვარმა. გვერდზე უნდა მიუჯდეს ივანიშვილი, უნდა დაიწყოს საზოგადო სამართლის აღსრულება და უნდა მოხდეს რევოლუცია და უნდა მოხდეს ამათი ქონებების ექსპროპრიაცია. და ყველა ქონება, რომელიც არის ეროვნული, დაწყებული კაზრეთის ოქროდან, დამთავრებული ენერგო სადგურები, ეს სახალხო დამცველად როუზის ალეკო ელისაშვილის თანაპარტიელი იოსელიანი, მე მის დედაშევეცი, მამამისმა კუპონებზე იყი და მცხეთაში ჰესი. აი თქვენ რა გონიათ, შემთხვევითი ადამიანია ასეთი რამდენი ნაგავია მისი ძმაზის? ახლა იქედან ფულს იღებს, ამას უნაწილებს და ესეთი რამდენი არის? როგორ შეიძლება ქვეყანაში ბორჯომი, ეროვნული განძი და სიმდიდრე იყოს ვიღაცის საკუთრება, ხალხო? როგორ შეიძლება ასეთ რაღაცაზე სახელმწიფოს არ ქონდეს ხელი მოწერილო? ეს არის მისი საკუთრება. როგორ შეიძლება ეროვნული ქონებიდან ფული არ მიდიოდეს საპენსიო ფონდში? როგორ შეიძლება ქართველი რო ბერდება და
არაფრის თავი არა აქვს იმას უკვე მისი სახელმწიფოდან არ კონდეს ღირსეული შემოსავალი. როგორ შეიძლება რომ სატრანზიტო გზები რაც არის გადებული ხო? იქედან შემოსავალი არ მიდიოდეს მოხუცთა ფონდში. და რაიმე დი უნდა გაუჩდეს ჩვეულებრივ მომუშავეს, ვიზე უნდა იყოს დამოკიდებული. წესიერ ქვეყანაში ევროპულ სახელმწიფოებში ასე ხდება ხალხო. და ამათ მას საპენსიო ფონდი გააკეთებიეს, ხახსნა მე ის საპენსიო ფონდი მოპარეს. აი ესეთი ფორმები მე ამაზე ვლაპარაკო. არც მორგოშიები, არც გოშიები, არც ვასალძეები, არც ქართული იდეები, არც საპატრიარქო არასოდეს ამას ამაზე და ამნაირად არ ვლაპარაკებს. დღის წესრიგში ეს თემა არასოდეს არ დადგება, მე კიდე ერთხელ გეუბნებით რა. დღის წესრიგში დგება მხოლოდ თამაშები არასახელმწიფოებრივი და რაღაცა ზღაპრები და რაღაცა სისრუეები და რაღაცა სიმხინჯეები, რომლებიც ვიღაცამ ვიღაცას უქნა, ვიღაცა მეტრაკეა, ვიღაცა ასე უშვება მეტრაკეების უფლებები. ბიჭო, კომუნისტების დროს აი ბანც კიდე ერთხელ ვიტყვი რა, ეს ხალხი რასაც პროპაგანდის წყაროდ იღებს რა. კომუნისტების დროს 5 წლით ისჯებოდა ციხით მეტრაკეობა. ქართული ბალეტის ერთ-ერთი ყველაზე თვალსაჩინო პიროვნება, ხო? თქვენ კარგად იცით ვინც იყო. არ დავასახელე, თუ არ იცით, მაგრამ კიდე პრობლემა არის. წაიყვანეს და დაკრძალეს ეგრე მთაწმინდაზე. მაგრამ არავინ ის იმის გულისთვის არ წაუყვანია, დიდი არ დაუსაფლავებია, რომ მეტრაკე იყო. ის წაიყვანეს და დაკრძალეს იქ, რომ იმიტომ რომ იყო კულტურის სერიოზული სახე საქართველოში. და პატივს ცემდა ქართველი ერი ყოველას არამისი ტრაკიდან გამომდინარე, არამედ მისი მორალიდან გამომდინარე და საზოგადო ღვაწლიდან გამომდინარე. როგორ შეიძლება ეს გახდეს პროპაგანდის ელემენტი? ქვეყანაში უნდა არსებობდეს ერთხელ და სამუდამოდ რაღაცა ზღვარი, როგორც შიდა, ისე საგარეო მორალის. და ამის მსვლელად უნდა იდგეს საპატრიარქო, ამის მსვლელად უნდა იდგეს თითოეული ოჯახი. თქვენ რა გონიათ? ევროპა გარყვნილება ასექნა, მე აქ ქუჩაში არ მინახია ისეთი ბულგარული დამოკიდებულებები საქართველოში რო იყო ეს. გულახდილად გეუბნებით, მე ხო ევროპის ცენტრში ვცხოვრობ და უამრავი ევროპული სახელმწიფო მინახავს რა. თქვენ ვერ წააწყდებით ქუჩაში ისეთ ნახა კლუბებში რა ხდება და თავის ლოგინებში ვინ რას აკეთებს თავის სივრცეში რა. ამას ნამდვილად ვერ გეტყვით, მაგრამ მე ისეთი დონის გარყვნილება ქუჩაში არ მინახია, როგორც საქართველოში მინახია. ამას გულახდილად გეუბნებით რა. ეს რაც საქართველოში ხდება, ეს არ არის ევროპული საქციელი, ეს ადამიანური საქციელი არა, ეს ანტისახელმწიფოებრივი ქმედება. ეს პირდაპირ უკეთებს დეკლარაციას ჩვენი ერის გარყვნილებას და გარყვნილებაში თანამონაწილეობას და ეს ახალშეწყობილი იმ სახელმწიფო პროპაგანდიდან, რომელიც ასე ბინძურად გადმოედინება ჩვენი ქვეყნის ტელევიზიებიდან. იქნება ეს რუსთავიერი თუ იმედი, რომელიც ქცეულია ამათ პოლიტიკურ ტრიბუნათა იმას ამ ტელევიზიებს სახელმწიფოსთან და სახელმწიფოებრიობებთან და ზოგადად საზოგადოებასთან ნამდვილად არაფერი კავშირი არ აქვს. მოგიწოდებთ ყველას გამოიწეროთ ჩემი სოციალური კვერდი, ამ მხოლოდ ამ მეთოდით შევძლებთ ჩვენ ურთიერთობის გაგრძელებას. სხვანაირად სხვა საშუალება მე არ მაქვს, მე ფულს ვერ გადავიხდი. აი ამ გვერდების რეკლამაციაში მე მაგ ხელა საშუალებები არ მაქვს. რასაც აკეთებს ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის პროპაგანდა. რო ჩავხედე ამ უშიშროების ფაილებს, რომელიც გავრცელდა, კოლოსალური თანხები არის წასული Facebook-ის და სხვადასხვა სოციალური ქსელების, Instagram-ის და იმის რეკლამირებებისთვის. მილიონები აქვს გადახდილი და გადახდილი აქვს ეს სახელმწიფო ბიუჯეტიდან. ჩვეულებრივ ხალხისთვის მოპარული ფული თუ არა, ხარ აგონია თქვენ კალაძეები, რო იძახის კალაძე, მე ესეთი ტიპი ვარ, მე ისეთი ტიპი ვარ, მე ევროპაში ვიცხოვრე, მე ვინ აპატიებს მას ასეთ ურთიერთობებს იტალიაში? იტალიელებმა მუსოლინი დაგიდეს ფეხებით, იმიტომ რომ არასწორი გააკეთა და ვინ ჩემიყლი არის კალაძე. ეგ არის ძალიან ცუდად შემოპარული რაღაცა ქართულ ხალხზე ხალხო. მე არც იმას არ მივესალმები, რასაც ესენი აკეთებენ, აი მაგალითად პოლიტიზირების სახით რო ახდენენ ამ სპორტს რა, მაგაზე კიდე ცალკე სალაპარაკო იქნება რა. და მაგაზე კიდე ვილაპარაკებ რა. საზოგადოების მგრევარში სხვადასხვა უშიშროების ერთ-ერთ ქვეპუნქტში არსებობს ასეთი მცნება, საზოგადოებისთვის ძირგამომთხრელი საქმიანობა. და ეს თემა და ეს საქმე არის ხდება საზოგადოებისთვის ძირგამომთხრელი
ძირგამომთხრელი, როდესაც ესეთი მიმართულებით ხდება მოქმედება, როცა სპორტის პოლიტიზირება ხდება, ჯარის პოლიტიზირება ხდება, პოლიციის პოლიტიზირება ხდება, ყველა მხარეს რო პოლიტიკურ ფორმებს ეძებენ, ხო? აი ეს ხდება ზუსტად დამღუპველი მე ხალხისთვის. და ზუსტად ამიტომ ვამბობ, რომ აქ საჭირო არის დიდი ყურადღება იმისთვის, რომ რაღაცა ძალიან სერიოზული მასი არ გაეხვა სერი. თორა 90-იან წლებში ალბათ თუ არ გახსოვთ, ისტორიულად მაინც გიყურებიათ რა. შემორჩენილია ის კინოკამერები, რა უბედურებას ტრიალებდა და იყო, ხო? ერთმანეთს რო ესვრიან და რო უბედურდება რა ხალხი. არ უნდა დაუშვა ჩვენ ქართველებმა ურთიერთ მტრობა და ურთიერთ სიზღი და ურთიერთ გაუბედურება. ძიმე შემთხვევაა ეს ყველა. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ ყველას, რომ გამოიწეროთ ეს ვიდეო არხი. ჩვენ დღეს ძალიან სიღრმისეულად ვილაპარაკეთ ქვეყანაში სიყალბეზე, სიყალბის პოლიტიკის შექმნაზე, ქართულ პროჯგოშიების პარტიებზე და ასე შემდეგ და ქონდა ამაზე ჩვენ დეტალური განხილვა შემოგარგებო. ვისაც დაგაინტერესებთ, ნახეთ, კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ მხოლოდ ამ პორტის გამოწერით მოვახდენ ჩვენ ურთიერთ სინთეზს და საუბარს ერთმანეთთან. გისურვებთ ყოლივე კარგს, გისურვებთ წარმატებას და მშვიდობას.